მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეთერშია ტელეკომპანია სეზონი დღის შემაჯამებელი გადაცემით. Დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე, ასევე ქვეყნის ფარგლებს გარეთ არსებულ სიტუაციაზე. Კარგად მოგიხსენებათ რუსეთ-უკრაინის ომი, რამხელა ტკივილს, რამხელა დიდ დანაკლის აყენებს, როგორც ერთ, ასევე მეორე მხარეს, მაგრამ ამ მომმა შეიწირა უამრავი ქართველიც. Ну, ჩვენი ხვედრი და ჩვენი ბედი ყოფილა, რომ სადმე თუ ომი იწყება, ქართველი რო არ დაიღუპოს, ეს გამორიცხულია რა. სირიაში ომის დროსაც ქართველები იხოცებოდნენ, ავღანეთში სამამულო ომზე, სამამულო ომი ჩვენი ომი იყო და ნუ გასაგებია იქ უამრავი 300,000 ქართველი დაიღუპა და ეხა რუსეთ-უკრაინის ომშიც, როდესაც გამოქვეყდა სია თავად უკრაინელების ხრია რუსეთისთვის და სამეულში შევდივარ დაღუპულებისა და დაქირავებულების კუთხით. Ანუ ქართველები დაღუპულების, აი დაქირავებული მებრძოლების სიაში ვართ ერთ-ერთი მოწინავე და ეს არის ძალიან ცუდი, იმიტომ რომ ჩვენი გენოფონდი იწრიტება. Ჩვენ აიხლაც მაგალითად გუშინ წინ ორი გარდაცვლილი ადამიანი ჩამოასვენეს თბილისში და ნუ ყოველ კვირა არ არსებობს კვირა გავიდეს და რამდენიმე ადამიანი რო არ ჩამოასვენონ უკრაინიდან, ეს არ არსებობს. Და ამ დროს გამოდიან აქ აი ამ ნაცმოძრაობასთან ასოცირებული გარკვეული სამხედროები, რომლებმაც თითქოს რაღაცა დიდი დამსახურება ჰქონდათ საქართველოს წინაშე და ლაპარაკობენ, რომ აი უნდა ვიბრძოლოთ, რომ ეს ჩვენი ომია და ამ დროს ისინი აქ არიან თბილისში და აქ არიან თბილად სხვადასხვა ტელესტუდიებში. შეთავაზო, თუ შენი ომია და თუ თვლი, რომ საქართველოს ბედი წდება, წადი და შენი ომე, მაშინ იმ ჯარისკაცებს რომ მოუწოდებ, რომ იომონ. Და ჩვენ ვიცით, რომ იქ პოლონეთიდან არის გარკვეული ჯგუფ ბაზები, სადაც ესე იგი ქართველები, რომლებიც მუშაობენ რაღაცა არც თუ ისე მაღალ ხელფასებზე, ეუნებიან, რომ აი თქვენ გადაგიყვათ იქ და თქვენ მესამე მეოთხე ხაზზე იქნებით, წინა ფრონტზე, წინა ხაზზე არ იქნებით და აი სარფიან ხელფასსაც მიიღებთო და ამაში ბევრი ტყუდება და სამწუხაროდ ძალიან დიდი დანაკლისი გვაქვს ჩვენ. Და ასევე ის, რომ მე მესმის ზოგიერთი ფულის გამო არ მიდის, ზოგიერთი მიდის იდეისთვის, რომ იქ ამითი ცხინვალს და სოხუმს უახლოვდებით, მაგრამ ესეც არასწორია, იმიტომ რომ ცხინვალს და სოხუმს სწორედ რამც რომ შორდებით, იმიტომ რომ როდესაც ეს ომი დამთავრდება რუსეთთან, რომ დავჯდებით მოლაპარაკების მაგიდაზე და რომ ვეტყვით, რომ ჩვენი დაკარგული ტერიტორიები დაგვიბრუნე, რუსეთი გვეტყვის, მე რა ვქნაი, როგორ დაველაპარაკო მე აფხაზებს და ოსებს. ესენი იბრძოდნენ ჩემ ხარეს, იქ სიზღვრიდნენ, იხოცებოდნენ და თქვენები კიდე აგერ იბრძოდნენ ჩემს წინააღმდეგ. აი რანაირად მოვიქცე? და ეს იქნება სავსებით ლოგიკური კითხვა. მე მესმის, რომ ხელისუფლება არ მოუწოდებს ადამიანებს, წადი და შეაკალე თავი იქ რუსებსო, მაგრამ თავისთავად ის ფაქტი, რომ გადაუმოწმებელი ინფორმაციით 2000-მდე ქართველი ბრძოლობს უკრაინელების ხარეზე, ეს არის ძალიან საგანგაშო. ძალიან საგანგაშო და ამაზე მე ვფიქრობ, რომ თავის დროზე და არც ახლა გვიანი, რომ ამტყდარიყო მთელი ამბავი, რომ არ წახვიდეთ, ეს კი არა, გახსოვთ ალბათ ბარამიძეს ჩარტერული რეისის გაკეთება უნდა და თბილისიდან ლვოვისკენ და წარმოგიდგენიათ უფრო მარტივად, რომ წასულიყვნენ აქედან საზარბაზდე, ხორცად ჩვენი ქართველები. ამიტომ უნდა დავიწყოთ კამპანია, რომ არ შეიძლება იქ წასვლა, იმიტომ რომ იქ ომი კი შეიძლება რაღაც ეტაპზე გაჩერდეს, მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ დასავლეთი არ შეწყვეტს დაპირისპირებას რუსეთთან და ჩვენ ხო ხედავთ, რომ აქ რუსეთ-უკრაინის ომი კი არ არის, რეალურად არის საქარი რუსეთ-ნატოს, რუსეთ-ამერიკის ომი, რომელიც უკვე ცდება ყველაგვარ, ერთი ატომური ბომბი არ უცრია, თორე ყველაფერი გაისროლეს ამ ომში. ჩვენ ყოველთვის ვთვლობთ, რომ სამხედროები ყავდეს ჩვენს გადაცემაში და მათი პოზიცია მოგასმენინოთ, იმიტომ რომ მათი პოზიცია უფრო სწორია, მათი პოზიცია უფრო არის მართებული. დღეს ჩვენ გადაცემაში გვეყოლება სტუმრები და ერთ-ერთი ჩვენი სტუმარი იქნება გენერალ-მაიორი, გენშტაბის ყოფილი უფროსი ბატონი გივი იუკურიძე, რომელიც სხვადასხვა ბრძოლებში მონაწილეობდა, სამაჩაბლოში, აფხაზეთში დამსახურებული ადამიანია, პროფესიონალი სამხედროა და თავად მისი ტიტულიც მეტყველებს, გენერალ-მაიორი აქ ადამიანი. მოკლედ ჩვენ ბატონ გივისთან გავივლით აი ამ ომის პერიპეტიებს, ამ სიტუაციას და ვისაუბრებთ ამ საკითხებზე. მოგესალმებით ბატონო გივი. გამარჯობათ. ბატონო გივი, აი მოკლედ მე მინდა რომ თქვენი პოზიცია როგორც პროფესიონალის სამხედროს, როგორც გენერალ-მაიორის
მოვისმინოთ აი ამ მომთან დაკავშირებით. ეხა საუბარი იმის შესახებ, თვითონ ეხა თქვენც ადევნებთ ამ მომის პერიპეტიებს ალბათ თვას, რომ აი ქართველთა მონაწილეობის შესახებ. აი ეხლაც იქ მაგალითად გავრცელდა ინფორმაცია, რომ მაგალითად უვადო პატიმრობა მიუსაჯეს იმ გაწერელიას და არის ჩვენებს არ ცვლიან ტყვეებში, ანუ მარტო იცვლება უკრაინელები რუსებზე, ქართველები ვერ ხვდებიან ამ გაცვლის პროგრამაში. Да, асеве ის რომ კიდევ ძებნაზე ძებნა გამოცხადა კიდევ ქართველი ჯარისკაცები. Ай ეს სიტუაციაზე, ай ამ შექმნილ სიტუაციაზე თქვენი აზრი რა, როგორ უნდა იმოქმედო სახელმწიფომ, რომ ჩვენ ვინც არ უნდა იყოს იქ წასული ნაცია თუ ქოცია თუ ვინც არ უნდა იყოს ჩვენთვის ყველა მტკივნეულია, ყველა ქართველი ძვირფასია, რომ არ მოხდეს ჩვენი გენოფონდის აი ესე გადინება და საზარბაზნე ხოცნაც გადინება. ერთხელ კიდევ მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ მე დღეს წარმოადგენ ერთ ადამიანს, გენერალ-მაიორ გივი ივუკურიძეს. არა ვარ არც ერთი პოლიტიკური დაჯგუფების და პარტიის წარმომადგენელი და გულშემატკივარი ვარ. თქვენ მართლაც ბრძანებთ იმის საუბარზე, რომ ეს ომი, რომელიც დღეს მიმდინარეობს რუსეთსა და უკრაინას შორის, არ გახლავთ ქართველების ომი, საქართველოს ომი. ამიტომ ის ხალხი, ვინც იბრძვიან, გნებავთ რუსეთის მხარეს, გნებავთ უკრაინის მხარეს, მოხვდნენ იქ სხვადასხვა მიზეზებით. ერთ-ერთი მიზეზია პროპაგანდა კარგი ხელფასების. ზოგი მოხვდა იქ ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლების პროპაგანდის შედეგად. ზოგს უბრალოდ ჯარიდან წასვლის შემდგომ თავის ადგილი ვერ იპოვეს სხვაგან და ოჯახის რჩენის მიზნით, ხელფასის მიღების მიზნით წავიდნენ. და თქვენ სწორედ აღნიშნეთ, რომ გარკვეული ნაწილი გახლავთ იქ ისინი, ვინც მართლა ფიქრობენ, რომ იქ ბრძოლით რაღაც შედეგს მოიტანენ საქართველოსათვის ღირსეულს. მაგრამ თქვენ კი არა, ჩვენ არაერთხელ გვინახავს ტელევიზიით გამოსული კარგად ნაპატივები სახის მქონე სამხედრო ფორმიანი ხალხი, რომლებიც საქართველოს და ქართველებს ემუქრებოდნენ, რომ გადაულდნენ ტანკებით, გაანადგურებდნენ ქვეყანას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე რწმუნოთ, რომ ეს კატეგორია, რომლებიც ამით არიან დაკავებულები, ისინი არც იქ იბრძვიან, თავს არ იკლავენ ბრძოლისველზე და რომ მსგავდნენ, არ მსგავსმკეთებლები არ არიან. და საკუთარ სამშობლოს რომ მსგავს მუქარებს უთვლიან, ეს არის დანაშაულის ტოლფასი. თვითონ მიდგომა იმისა, რომ თქვენ სწორი ბრძანეთ იქაც, რომ რაოდენობრივად დაქირავებული მებრძოლების რაოდენობა უკრაინაში, რაოდენობით უკრაინაში პირველ ადგილს იკავებს ამერიკის შეერთებული შტატები, მერე კანადა, მერე საქართველო, ერთ პატარა ქვეყანა. ეს მაშინ, როცა ჩვენი საკუთარი ქვეყანა გაგვჭირვებია. არ შეიძლება რაღაცნაირად, ხო ეხლა უმეტესობა წასულია თავისი ნებით და ჩვენ დავდგეთ და აი ამ პერიოდში ისედაც ერთ აი პატარა ქვეყანას, რომელსაც პრობლემები აქვს განვითარებასა და ხალხის რაოდენობის მხრივ, გენოფონდზეა საუბარი, მიდიოდნენ და იღუპებოდნენ გაუგებარი არისთვის. ხოლო რა ხდება, რატომ არის ეს ომი არაჩვენი? თუ გახსოვთ, რამოდენიმე წლის წინ შეიქმნა ეგრეთ წოდებული სამთა კავშირი, იყო მოლდოვა, უკრაინა, საქართველო, რომელიცაც უნდა ემსახურა საზღვაზე გაძლიერების, გავლენის გაძლიერების მიზნით. ეს იყო მაშინვე ჩადებული წინაპირობა იმისა, რომ აი ამ სამ ქვეყანას ერთობლივად სხვისი ინტერესების შესასრულებლად მოუწევდა ბრძოლა. დღეისათვის მოხდა ისე, რომ ამ ბრძოლაში ფიზიკურად, რეალურად იბრძვის მხოლოდ უკრაინა, ქვეყანა, რასაც ქვია, და ჩვენი ქვეყანა თავისთავად ცხადია. ქვეყნის ხელმძღვანელობის სწორი პოლიტიკის შედეგად დღეს არ არის ჩართული აი ამ ცხელ პროცესებში, რომელიც ჩვენს ქვეყანას, ჩვენს ხალხს მიიყვანდა კატასტროფამდე. საქართველო თავის ტერიტორიით და ხალხის რესურსებით არ არის უკრაინა არანაირად. და შესაბამისად ჩვენ არ გაგვაჩნია იმის ფუფუნება, რომ შევძლოთ რომელიმე სერიოზული მოწინააღმდეგის წინამხედველობაში, გნებავთ თურქეთი, გნებავთ ამერიკის შეერთებული შტატები, გნებავთ უკრაინა, გნებავთ რუსეთი, ხანგრძლივი ომის წარმოება შევძლოთ. არ შეუძლია ჩვენ ქვეყანას. ამიტომ
ბრძნული გადაწყვეტილება და შედეგია ის, რომ დღეს ჩვენ ომში არ მონაწილეობთ. თუმცა ჩვენი მონაწილეობა მოლდოვასთან ერთად და უკრაინასთან ერთად, აი ამ წინასწარ გათვლილ საბრძოლო მოქმედებებში იყო მაშინ ჯერ კიდევ ჩადებული, როცა მოაწერეს ხელი დოკუმენტს, რომელიც განიხილავდა ჩვენს ერთობლივ მოქმედებებს რუსეთის წინააღმდეგ. Ანუ თქვენ ამბობთ, რომ ეს ომი სანამ დაიწყებოდა, მანამდე არსებობდა ესეთი გეგმა, ანუ რომ ჩვენ უნდა ჩართულიყავით ამ დაპირისპირებაში. თავისთავად ცხადია, არამარტო ჩვენ, უკრაინა, მოლდოვა, საქართველო. ეს იყო აბარისთვის გაკეთება. მაგრამ აი რა მაინტერესებს, იცი, ჩვენ ნახეთ რა 2008 წლის ომის დროს საქართველოს მაშინ ნუ პრინციპში იყო შეერაღებული, ნუ კი მაგრამ დიდი წინააღმდეგობაც ვერ გავწიეთ, რამდენიმე დღეში მორჩა ომი. აი რა მიზანს ემსახურებოდა მაშინ, ეხლა არა უფრო მეტხანს გაუძლებდით ამ რუსების შეტევებს? ეხლა საქართველო არის უკრაინასთან შედარებით გაცილებით სუსტი, ჩვენ არ გვაქვს იმხელა რესურსი და აი რა აზრი ქონა, აი ჩართულიყავით, თქვათ გეგმა ამუშავებულიყო, მაგრამ მართლა ჩართულიყავით. რა შედეგს მოიტანა? ამით ხომ მხოლოდ გავნადგურდებოდით და საქართველო იქცეოდა მართლა ავღანეთად. აი რამე წინააღმდეგობას ხო ვერ გაუწევდით მათ? წინააღმდეგობის გაწევა შეგვეძლო, თავისთავად ცხადია, მაგრამ შეკითხვა ისმის რის ფასად და იმ ძალებს, რომლებიც ამის ორგანიზებას აკეთებდნენ, იგივე ამ სამთა კავშირის შექმნას და გათვლას აკეთებდნენ იმაზე, რომ დაიწყებოდა საბრძოლო მოქმედებები, სულ არ აინტერესებს საქართველო რა დღეში იქნება და რა შედეგებით გამოვლენ ომიდან. აქ გათვლილი იყო არამარტო საქართველო, ხედავთ, მოლდოვა ერთი მხრიდან, უკრაინა, საქართველო, შუა აზიის ქვეყნების მხრიდანაც უნდა წამოწყებული იყო საბრძოლო მოქმედებები რუსეთის წინააღმდეგ. საუბარი იყო, რომ თალიბანი ავღანეთის მხრიდანაც დაიწყებდა საბრძოლო მოქმედებებს და შეუქმნა პრობლემას რუსეთს და ეს გათვლილი იყო იმაზე, რომ რუსეთი მოყვებოდა აი ამ საბრძოლო მოქმედებების. ბატონო გივი, თქვენ რომ ვაყარაკობთ, ეგ დოკუმენტი სადმე ყოფილა გამომზეურებული? თუ ეს არაოფიციალური მაგას არავინ ხმამაღლა არ იტყვის. მაგრამ ისე არსებობდა ეგეთი დოკუმენტი? გათვლები არსებობდა აუცილებლად. ისევე როგორც არსებობს ის დოკუმენტი და ვიდეო კადრები, ან აუდიო კადრები, ვიდეოც არის აუდიოც, გერმანელი ოფიცრები რომ მსჯელობენ, როგორ გაუწიონ უკრაინას დახმარება შეიარაღებით და საბრძოლო მასალებით, ისე რომ არ გამოჩნდეს ეს, არ იყოს ღია ის საკითხი, რომ ესენი გერმანელები აკეთებენ ამ საკითხს. ეხლა თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, რის რა მიზნით კეთდება უკეთდება ორგანიზება რუსების უკრაინისათვის? დრონების, მილიონ დრონზეა საუბარი, გადაცემის ორგანიზებით. რა ხდება? რატომ ლაპარაკობს გერმანია იმას, რომ აურუსის ტიპის რაკეტებს მიაწვიან უკრაინას? იმისათვის, რომ რუსეთის ცენტრში მოხდეს, შეძლოს უკრაინამ აფეთქებების მოწყობა. რუსეთი რას აკეთებს დღეს? თუ დაინახეთ, უკვე რამოდენიმე დღეა თუ კვირაა, გააქტიურდა შეტევითი საბრძოლო ოპერაციები. ეს რამდენად აქვს რესურსი დღეს და რამდენად ძათარიანი სალაპარაკო თემაა, მაგრამ ამით რუსეთი ძირითად ამოცანასყვეთს რას? მაქსიმალურად მეტი ტერიტორია აი ამ პერიოდში დაიკავოს იმისათვის, რომ უკრაინის ტერიტორიიდან შეუძლებელი გახდეს რუსეთის ტერიტორიის მიღწევა. კარგად იცით, რომ იბომბება ბელგროდის ოლქი, კურსკის ოლქი და სხვა ქალაქები. მოსკოვში დრონები შეფრინდნენ რამოდენიმეჯერ, იყო სერიოზული მიდგომა. და იმისათვის, რომ ეს ამის, როგორ ვითქვათ, ამ მოქმედებების წინააღმდეგ რაღაც მოიმოქმედოს, რუსეთი გაწევს მაქსიმალურად იქით, იმიტომ რომ მანძილი გაიზარდოს და უკრაინელების ხელთ არსებულმა შეერაღებამ ვერ მიაღწიოს იქ. ეს ერთ-ერთია, ეს არა ერთადერთი მიზეზია დღევანდელი გააქტიურებისა რუსებისა, ერთ-ერთი მიზეზია. და უნდა ვიცოდეთ, რომ ამას კიდევ ბევრი რამ მოყვება. ბარი არის იმაზე, რომ ვითომ ნატო ჩაერთვება ამ ომში. ეხლა რაღაცა პოლონეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა გააკეთა ეს განცხადება. ჩვენ ხო კარგად ვიცით, რომ ნატო გარკვეულწილად ძალიან დიდი კითხვის ნიშანია, იმიტომ რომ თურქეთის ჯარი არის სახმელეთო ჯარი, რომლის ძირითადი ბირთვი არის ნატოს, იმიტომ რომ თურქეთი ერთ-ერთი უმსხვილესია და თურქეთი ნაკლებად სავარაუდოა, რომ ეხლა რუსების წინააღმდეგ წავიდეს. ასევე ამერიკელი ჯარისკაცები ნაკლებად სავარაუდოა, რომ ეხლა გადმოვიდნენ და აქ იბრძოლონ. არის აქ საუბარი გერმანელებზე და ფრანგებზე. მაგრამ აი მე რა ვიცი, აი თქვენ როგორ ფიქრობთ, ეხლა გერმანელი ჯარისკაცების რუსეთის მიწაზე გამოჩენა, ეს ნამდვილად დეჟავიუ შეგრძნებას გაუჩენს რუსებს ორი სამამულო ომის და ეს შეიძლება მართლა მე არ ვიცი აღმოჩნდეს იმისი საწინდარი, რომ ეგ ჯარი
Киевში კი არ მივა, შეიძლება ბერლინამდენაც ჩავიდეს, იმიტომ რომ ეხლა ეს ახალი რაღაცა მუხტის მაპროვოცირებელი გახდეს, თუ გერმანელები ჩაერთვებიან იქ ღიად ესე, როგორც ჯარი ჩაერთვება უკრაინულ მიწაზე რუსეთის წინააღმდეგ. აი თქვენ როგორ ფიქრობთ? ეს უკვე რეალურად უკვე ღიად იქნება მესამე მსოფლიო ომის დაწყების წერტილი. Უკვე რეალურად იქნება ხმამაღლა. ეს ქვეყნები, რომლებიც თქვენ ჩამოთვალეთ, არიან ნატოს წევრი ქვეყნები. ნატოს წევრი ქვეყნების ჯარი ოფიციალური თუ დაიწყებს საბრძოლო მოქმედებებში, ჩაერთვება საბრძოლო მოქმედებებში, სხვა რაღა უნდა ვილაპარაკოთ. დღეს ხედავთ, რომ მთელი ევროპა, ამერიკის შეერთებული შტატები, კანადა და სხვა ქვეყნები, დიდი ბრიტანეთი მაქსიმალურად ეხმარებიან უკრაინას ტანკებით, თვითმფრინავებითაც აპირებენ, საბრძოლო მასალებით, რაკეტებით და ასე შემდეგ. ეს ფაქტიურად არის გაერთიანებული რაღაც კოალიციის შექმნა რუსეთის წინააღმდეგ. ესენი რუსები ამას ხედავენ. Да ту, ეს არის პროვოკაცია და რატომ ეხლა გეტყვით? თქვენ რუსეთის რესურსები ულევი არ არის. Имата сагац гвари гаачният, хо, бევრია იქ. Територия, შესაბამისად ეკონომიკა საკმაოდ ძლიერია და სამხედრო პროდუქციის წარმოების პრობლემა ნაკლები აქვს დღევანდელ დღეს რუსებს, მაგრამ თუ გაერთიანდება რამოდენიმე ქვეყნის ჯარი და დაიწყება საბრძოლო მოქმედება რეალური, რუსები ფაქტიურად დღევანდელი შეერაღებით და ჯარის მოცულობით სიძლიერს ვერ გაუძლებენ აი ამ სიტუაციის როგორ გითხრა იმ სიტუაციას, რაც მოსალოდნელია რომ შეიქმნას და იძულებული იქნებიან გამოიყენონ ატომური იარაღი. შესაბამისად, ხა თქვენ წარმოვიდგენთ რა მოყვება ამას. ეს არის ვიღაცის ინტერესებში, იმისაც რომ რუსეთს დაარქვან, აი ესენი არიან ატომური იარაღის გამოყენებელი ხალხი, მათ უნდა ჩვენი განადგურება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ერთხელ კიდევ ვიმეორებ, ეს იქნება მესამე მსოფლიო ომის დასაწყისი. და შედეგად ისინი რას იზავენ? საიდან რუსები რა პასუხს გასცემენ? ერთადერთი პასუხი ექნება თავის გადასარჩენად ატომური იარაღის გამოყენება, რაც იქნება დიდი დანაშაული მათი მხრიდან თავისთავად ცხადია, მაგრამ ასევე ეს დანაშაული იმათი მხრიდან დიდ ამბოხებს. ორი დიდი მხეცი რო ბრძოლობს და შენ არც ერთი ის არა გაქვს ძალა რომ შენც ითვლებოდე მაგ წონით კატეგორიაში, ის მაინც უნდა გეყოს ტვინი რომ ახვიდე ხეზე და დაელოდო რომელი მოიგებს ამ დაპირისპირებას და არ ჩაერთო ამ ბრძოლაში. ეხლა კანონი, სისხლის სამართლის კოდექსი, საქართველოს თითეული მოქალაქე, რომელიც დაქირავებული სტატუსით ბრძოლობს სხვის ომში, ეს არის დანაშაული. ეს ფაქტია ეხლა რა, გინა ის თქვა, გინა ასე თქვა. ანუ სახელმწიფომ გარკვეულწილად რო იმოქმედოს კანონის თანახმად, მაშინ ის თითეული ადამიანი, ვინც ბრძოლობს უკრაინაში, არის დამნაშავე. იმიტომ რომ სისხლის სამართლის დანაშაულია სხვის ომში ბრძოლა. საქართველოს რეგულარული არმია არ ბრძოლობს იქ. ჩვენ არა ვართ მისიით, ეხლა აი ავღანეთში არის მისიები და იქ სირიაში იყო და ანუ იყო სხვადასხვა ქვეყნის ერაყში იყო. კი, დიახ. და აი ეხლა რო დაიჭირონ ეს ხალხი, მე ესენი ატყდებიან სამგლეგოჭებივით, რომ აუ ეს რუსებთის ხელისუფლება, რომ აი გიჭერენ იმ ხალხს, ვინც რუსეთს ებრძვიან და გასაგებია ეს ყველაფერი. მაგრამ სხვა მხრივ რო ვერ ვაჩერებთ, ეგეც ხო ფაქტი არის, რა. ეხლა იმ სირიაში რო იბრძოდა ის ბათირაშვილი, რო იბრძოდა, თვითონ მოუწოდებდა იქ პანკისელებს, რომ არ ჩამოხვიდეთო აქაო და ცდილობდა რომ განერიდებინა თავისი სისხლი და ხორცი, იმიტომ რომ ის კაცი მართლა ნუ იქ იმ ხარეს იყო, მაგრამ ნუ მაგას საფხაზეთში ნაომარი აქვს და პატრიოტი კაცი იყო თავისი ქვეყნის, ნუ თორე სხვა გზა აირჩია. ხო და აი რა გაუნა გავაკეთოთ ჩვენ, ბატონო გივი? აი თქვენ როგორც ეხლა მე თითეული ქართველი მткиვა, ეხლა ჩვენ გვაქვს დასაკარგი ქართველობა, ისედაც არაფერი აღარა ვართ, რომ მიდის და არა. ხო და აი როგორ მოიქცეს სახელმწიფო თქვენი აზრით, ანუ მიმართოს იმას, რაც არის კანონი, რომ კანონით დაისაჯოს ის ადამიანები, ვინც იქ ბრძოლობენ. მეორე ეხლა, ნუ არ ვიცი, ეხლა სხვა გზარია, შეგონებებს ისედაც აკეთებენ და არავინ არ უჯერებს და ნუ მაინც მიდიან. აი სხვა რა უნდა თქვენ როგორ, აი როგორ ფიქრობთ, როგორ გავაჩეროთ ჩვენ ეს ჩვენი კონტინგენტი, ჩვენი აი ეს მებრძოლები, რომლებიც მიდიან იქ? პირველ რიგში ალბათ უნდა სახელმწიფო უნდა გაითვალისწინოს, რომ უნდა გააქტიუროს მუშაობა ჩვენს მოსახლეობასთან, იმ კატეგორიასთან, ვინც აპირებს ან მიდის კონფლიქტის ზონაში საომრად. რატომ? გავითვალისწინოთ ის, რომ დაქირავებული მებრძოლი, რომელიც მიდის თავისი ნებით საბრძოლებლად ამა თუ იმ ქვეყნის ტერიტორიაზე,
ისინი ომის კანონებს არ ექვემდებარებიან არანაირად. მათი ტყვე ჩავარდნა, გადაცემა, გაცვლა და ასე შემდეგ, ისინი ამ კანონებს ქვეშ კანონების გავლენის ქვეშ არ ყვებიან. შესაბამისად, უუფლებო ხდება ყველანაირად ეს ადამიანი ტყვე ჩავარდნის შემთხვევაში და აუცილებლად გამოსავალი არის ძალიან ცუდი და უარყოფითი. ეს არის ან დახვრეტა მოკვლა, ან პატიმრობა განუსაზღვრელი ვადით და რუსულ ციხეებში პატიმრობა თქვენ წარმოდგენილი გაქვთ რას მოუტანს ჩვენ ხალხს. ეგ ერთი საკითხია. მეორე, უნდა შეიზღუდოს მაქსიმალურად ხალხის გასვლა იმ მიმართულებით, სადაც მიდიან, მაგრამ ეს პრაქტიკულად შეუძლებელია, მე ესე ვფიქრობ, ძალიან რთულია. ჩვენი შესაბამისი ორგანოები მუშაობენ ამ საკითხზე, მაგრამ არის ერთი მაგრამი, რომ რთულია განსაზღვრო ის კაცი გეუბნე, მე მივდივარ გერმანიაში დაუშვათ, ამ პოლონეთში, უფრო პოლონეთში, რუმინეთში და ასე შემდეგ, ჩემი პირადი მიზნებით, ან სამუშაოდ, ან და ამ დროს ის იქიდან მიდის უკრაინის ტერიტორიაზე, იცმევს სამხედრო ფორმას, იღებს იარაღს და იბრძვიებს რუსეთში მიდიან, ზუსტად ეს გზებით. ამის შეჩერება ძალიან რთულია. ყველაზე ეფექტური, მე ვფიქრობ, იქნება ერთხელ კიდევ განმარტება ხალხისთვის იმისაც, რომ რაც როგორც კი ჩაერთვება ისი კომში, ჩათვალეთ, რომ ის არანაირ არა თან კიდე რა არის ბატონო არანაირ უფლებას. არა, მე ვფიქრობ, აი კომუნისტურ ეპოქაში ყველაფერი ცუდი კი არ ქონდათ კაცო იმ კომუნისტებს. ის არსებობდა ცეკას მდივანი იყო იდეოლოგიის სამსახურში და იდეოლოგიის სამსახური არსებობდა. დღეს სამწუხაროდ დღევანდელ ხელისუფლებას და ქვეყანას არც იდეოლოგია აქვს და არაფერი. ჯო აი ხა ვიცით რა, უნდა აი თქვენ სწორი თქვით, უნდა იყოს იდეოლოგიური მუშაობა. ეხლა ეს უკრაინა, რომელიც იფარებს შენ დამნაშავეებს, ეხლა ბუნდესტაგში გამოვიდა ეს ადეიშვილი, რომელიც აწიოკებდა ამ ქვეყანას და ციხეებში კაცებს აუპატიურებდა და საქართველოს აოხრებდა და კიდე სააკაშვილის ისინი დამქაშები იქ არიან. ხო და ეხლა ვერ გავიგე, ეს ქვეყანა მე ჩემ დამნაშავეებს იფარებს, მეებს რა ქვია, ჩვენ გვებძვის და ამავდროულად ჩვენი ბიჭები იქ ომობენ, იხოცებიან და აქ კიდე თქვენც კარგად იცით, უკრაინელი ბიჭები ბათუმსა და თბილისში ბარებიდან ვერ გამოიყვან, რა ქვია, რამის არის თავზე დაგვამხო ყველაფერი. ხო და რაღაცა ამ იდეოლოგიური სამუშაო მაინც უნდა გავწიოთ, მართლა გეთახმებით, იმიტომ რომ არ ვიცი, ეხლა ეს ომი შეიძლება კიდე გაგრძელდეს სხვა მიმართულებით უკვე და ეხლა ბრძოლები სულ იქნება და ეხლა ყველა ბრძოლაში ჩვენ უნდა გავწიროთ ჩვენი ხალხი, აი ვერ გავი. ამერიკელები არ ომობენ, ამხელა ქვეყანა ამერიკა და უბრალოდ იარაღით, ნუ იარაღს აწვიან და ნუ ან შტაბში მუშაობენ, გეშტაბში ალბათ, ხო? ცოცხალი ძალით. ოფიციალურად არიან, მრჩევლები არიან ამერიკელები. ხო, მაგრამ ცოცხალი ძალით არ ომობენ, ხო? ცოცხალი ძალით. არა, ოფიციალურად ამერიკული. ხო და ჩვენ ვითომ 100 მილიონი ვიყოთ და ახლა ჩვენ ყველა ომში უნდა გავწიროთ ხალხი და აი ჩვენ ერთი რა მინდა კითხოთ. აი ეხლა ფაქტია, რომ არჩევნების მოახლოებასთან ერთად იქნება აქ ესკალაცია სიტუაციის. თან ტრეინინგებს ატარებს USAID-ი, როგორ მოამზადოს ადამიანები, რომ ხელისუფლება ჩამოაგდო. ჩვენ ნახეთ რამდენჯერმე ცეცხლის წაკიდება პარლამენტთან, პოლიციელებზე, აქ ჯარისკაცებზე. თქვენ როგორ ფიქრობთ, არსებობს თუ არა საფრთხე აი იმისა, რომ კიდევ აი მეორე ფრონტის საფრთხე, იმიტომ რომ ბევრი ლაპარაკობს, რომ ეს საფრთხე ჯერ კიდევ არ მოხსნილა, იმიტომ რომ ის ხალხი, ანუ ქართველებზე აქ ლაპარაკი, რომელიც ბრძოლობენ უკრაინაში, შესაძლოა ეგენი გამოყენებული იქნას აი აქ არჩევნების პერიოდში სიტუაციის ესკალაციისათვის და იმ მოვლენების გარკვეულწილად დრამატიზირებისათვის, რომლითაც შესაძლებელი იქნება შემდგომ აქ ახალი მაიდანის ან რაღაცა რევოლუციური სცენარის მოწყობა. ჰო, მსგავსი სცენარი შესაძლებელია, შესაძლებელია. თან თუ იმას გავითვალისწინებთ, რომ წეღანაცავ თქვი, დიდი ნაწილი, გარკვეული ნაწილი უკრაინაში მებრძოლი ქართველებისა არიან ის ხალხი, ვინც ნაცმოძრაობას გაყვა უკრაინაში. ნაცმოძრაობის ხელისუფლებიდან წასვლის შემდგომ წავიდნენ ბევრი წარმომადგენელი, წავიდა უფრო სწორედ უკრაინაში, რომლებსაც თქვენ მართალი ბრძანებ, რომ დამნაშავეებს იფარებს უკენ და ჩვენ დაგვცინის სახელმწიფოს პასუხსაცკერ აძლევს, რატომ არის ხელისუფლებაში გნებავთ მიხალი სააკაშვილი, გნებავთ პატივცემული ნებისმიერი სიხარულიძე, ადეიშვილი და კიდე სხვა სხვები და სხვები, პასუხს არცემენ, ისინი იქ მუშაობენ, შეფარებულები არიან და ამავე დროს ეს ხალხი, ვინც ძალიან ჩამოთვალე, ვინც გაყვა ნაცმოძრაობის მხარდამჭერები იყვნენ და ეხლა იარაღით ხელში იქ ზოგი იბძვის, ზოგი ზურგში ზის, უმეტესობა ზურგშია, იმიტომ რომ 2000-ში ბევრმა მათგანმა მთელი სატანკო კოლონები ჩააბარა რუსებს, მიატოვეს და წამოვიდნენ. შედეგი ის იყო, რომ
ასზე მეტი ტანკი გაიწაიყვანეს რუსებმა საქართველოდან. 36 საარტილერიო სისტემა ჩაიგდეს ხელში, პრაქტიკულად უბრძოლოდ მიატოვეს ჩვენმა პატივცემულმა აი პატრიოტებმა იქ. ეს უნდა გავითვალისწინოთ, რომ ეს საარტილერიო სისტემებზე საუბარი, რომლებიც წინა ხაზზე არ იყვნენ, როგორ მოხვდნენ რუსების ხელში, როგორ წაიღეს სენაკის ბრიგადიდან M4-ის ტიპის შაშხანები რუსებმა ყოველგვარი სერიოზული წინააღმდეგობის გარეშე. Да, ეს ხალხი დაუჟელი დარჩა. შესაბამისად, მივიღეთ ის, რაც უნდა მიგვეღო. ეს ხალხი დადის იქ და იმუქრებიან იქიდან ლაქ შემოსული და ხელისუფლების ჩამოგდებით. მართალი ბრძანდებით. Сценарий იმისა, რომ შეიძლება ყველანაირი ზემოქმედება გააქტიურდეს საქართველოს ომში ჩასართვლად, ჯერ გაუქმებული არ არის. Амитом უნდა ვიღოთ მაქსიმალურად მზად მხედველობაში ხელისუფლება, რომელიც ჯერჯერობით კარგად ადგას სამხრივ, რომ ყველანაირ პროვოკაციაზე უნდა გავცეთ პასუხი ისე, რომ არ ჩავერთოთ არანაირად საბრძოლო მოქმედებებში და ყველაფერი გავაკეთოთ იმისათვის, რომ ეს კატეგორია, რომელსაც შეუძლია აქ შეერაღებული გზით რაიმე პროვოკაციები მოაწყონ, არ მოხვდნენ საქართველოს ტერიტორიაზე დროებით მაინც. აი ეხლა მე მაგალითად ეს პერიოდი რო იყო აქ, რო ბარჩი მაგალითად აი ეს არეულობა რომ მოეწყო პარლამენტზე შტურმი რო იყო, მაგ პერიოდში ვიყავი უცხოეთში. ხო, უცხოეთში ვიყავი და ბრუნდებოდი თვითმფრინავით. მთელი თვითმფრინავი მე დავბრუნდი მიდან, რა ქვია, ჩერეს სომხეთი, იმიტომ რომ გადაჯდომით ვიყავი და მოდიოდა მთელი უკრაინა, ანუ უკრაინიდან მოდიოდნენ კუთბაგარი, ხა იქ ქართველები იყვნენ თუ ქართველებიც იყვნენ. აი ეტყობოდათ რომ ნაბძოლი ნაკაჩავები ბიჭები იყვნენ იქ. და ეხლა ჯერ არჩევნები, ჯერ კიდევ შორია, იმიტომ რომ ჯერ ზაფხულის მერე დაიწყება აქცია ბრწყელება, იმიტომ რომ სექტემბერი, ოქტომბერის მოახლოებასთან ერთად. მაგრამ ფაქტი ერთია, რომ როდესაც დასავლეთის მიზანი არის მეორე ფრონტის გახსნა და ამას ახმოვანებს უკრაინის ხელისუფლება. ეხლა ჩვენ რო გვეუბნებიან თვითონ, რომ აი ჩვენ როდის თვითონ და ვინ თვითონ არ იძახიან, მაგრამ მარიონეტები იძახიან მათი, ხო? ამ შემთხვევაში ხომ არ ფიქრობთ, რომ აი უკრაინასთან გარკვეულწილად გადასახედია დიპლომატიური ურთიერთობა? იმიტომ რომ შენ ჩემ დამნაშავეებს იფარავ. ეხლა გასაგებია, რომ ომში არიან, მაგრამ ეხლა ომში რო არიან, ეხლა მე თუ დამესხა თავს, ეხლა რა არის, ეხლა აი ესეთი საუბარი მიდის, უნდა მოვითმინოთ რახან უკრაინა ომში არის. გასაგებია, მაგრამ მე თუ ჩემ ჩამოგდებას აპირებს. და ეს არაერთხელ გააკეთა ზელენსკიმ, ხო? აქ თბილისში რუსთავეზე რო ხალხი იყო შეკრებილი, ჩართვებს აკეთებდა მომიტინგეებთან და. კი, კი. ხო და აი ხელისუფლება რაღაცა ბოდიში ცოტა ალოგიკურად მოქმედებს. ესე იგი, კაცი გირტყამდეს, კაცი გავიწროებდეს და იძახდეს ჩემი მეგობარიო, ეგ მხოლოდ ჩვენთან ხდება. რაღაცა გადასახედი ხო არ არის ამ მიმართულებით? მე ვთვლი როგორც ერთი მოქალაქე საქართველოში, რომ აქ გადასახედი კი არა, სერიოზულად არის დასაყენებელი ეს საკითხი. საერთაშორისო დონეზე უკრაინასთან, მაგრამ მერწმუნეთ, რომ მაგ საკითხში დღეს ამას თავიდან ირიდებს ჩვენი ხელისუფლება, იმიტომ რომ თავისი მოქმედებებით ვერაფერს ვერ შეცვლის. დღეს სამწუხაროდ იმდენია გარშემო ხალხი, მხედველობაში მაქვს ჩვენი მეგობრები, ზოგი ბჭყალებში, ზოგი რეალურად მეგობრები, რომ არ მისცემენ ჩვენს ქვეყანას აი ამ საკითხში რაღაც წარმატების მიღწევის საშუალებას. რა ხდება, ეხლა გეტყვით. გამოსვლები უკრაინის ხელმძღვანელობისა, სხვადასხვა თანამდებობის პირებისა იმის თაობაზე, რომ აი ეხლა დროა გაისაიმოთ აფხაზეთში, რატომ არ მიდიხართ იქ, აი ქართველები ჩვენს გვერდზე არ არიან. ამ დროს თვითონ გაჭირებულა ქვეყანამ, რომელსაც ბავშვები შიმშილობენ გარკვეული რაოდენობით, ვერბერთელა ჰუმანიტარული ტვირთი მიაწოდა უკრაინას. ეს არ დაინახეს, ოდიში და ჩათვალეს, რომ ეს არაფერი არ არის და ნაწილი ამ ჰუმანიტარული ტვირთისა იყიდებოდა ბაზრობებზე და ბაზრებზე უკრაინაში. და ეს მაშინ, როცა ჩვენი ქვეყანა სახელმწიფო ბიუჯეტიდან დაწყებული და სხვა სხვა საწარმოების დახმარებით მაქსიმალურად ცდილობდა დახმარებოდა უკრაინელებს. ხო, არა შეერაღებით, არა საბრძოლო მასალებით, მაგრამ ის ჰუმანიტარული პროდუქტები იყო თუ ტანსაცმელი იყო თუ სხვა ნივთები იყო, ეს არის ძალიან დიდი დახმარება იმ მოსახლეობისათვის, რომელსაც თავზე ბომბები აწვივა, საჭმელი არ აქვთ, ორგანიზება არ არის იმისა, რომ რაღაცნაირად იმ გაჭირვებაში იცხოვრონ და იარსებონ. ამიტომ უნდა რაღაცნაირად შეიცვალოს ჩვენი ურთიერთობა, მაგრამ დღეს ამ სიტუაციაში ეს ზოგადად პოლიტიკური მდგომარეობა არ აძლევს მე თვლი ჩვენს ხელისუფლებას იმის საშუალებას, რომ მკვეთრად დააყენოს საკითხი, არ გინდათ ჩვენი ჩვენგან წამოყენებული სამართლიანი წინადადებების განხილვა და მიღება, კარგად იყავით. ამას ვერ იზავენ, იმიტომ რომ მარტო საქართველო და უკრაინა არ არის ამ ქვეყანას. აქ არის
Америки შეერთებული შტატები, რომელიც მსოფლიო პოლიტიკას მართავს, აქ არის გერმანია, აქ არის საფრანგეთი, რომელმაც გაიხედა, წამოხტა და საფრანგეთის პრეზიდენტი აცხადებს, რომ ჯარ შეიყვანს უკრაინის ტერიტორიაზე. როგორც შეიყვანს, ისევე გაიყვანენ, ან გაიტანენ უფრო. იმიტომ რომ ნებისმიერი დაქირავებული მებრძოლი და ესენი არ იქნებიან ალბათ დაქირავებულები ამ საფრანგეთის წარმომადგენლები, ეს არის ერთხელ კიდევ ვიმეორებ, მსოფლიოს დაღუპვის წინაპირობისკენ გადადგმული ნაბიჯი. ეს გახლავთ მესამე მსოფლიო ომის დაწყების წინაპირობა. მით უმეტეს რომ ვთქვათ რომ დიდი საბრძოლო გამოცდილების მქონია საფრანგეთის ჯარი გარდა უცხოური ლეგიონისა, ამას ვერ იტყვით. ანუ არ აქვთ მათ იმდენი უნარი. თან ჩვენ ვიცით რომ რუსეთმა გადაიარაღება მოაწყო. ხა თქვენ რო თქვით, აი რუსეთო რუსეთის ძალებიც არ არისო უსაზღვრო, მაგრამ ჩვენ ხო ვიცით რომ რუსეთს რეგულარული არმია არ ჩაურთვია ამ ბომში. ესენი არიან ხელშეკრულებით, ანუ კონტრაქტნიკებს რო ეძახიან, არიან ეს კადიროველები, არიან იქ სხვადასხვა ჯგუფები, მაგრამ რეგულარული არმია, რასაც ქვია, არ მონაწილეობს ამ ბომში, ხო ესეა? არა, რეგულარული არმიის გარკვეული ნაწილები მონაწილეობენ. არა, 95% არ მონაწილეობს ჯერ ჩარტარში. კი, კი. 95% არ მონაწილეობს. ამ ეტაპზე არა. იმიტომ რომ ეს თავიდან რეგულარული არმიამ შეუტია ამ დაიწყო საბრძოლო მოქმედებები 24 თებერვალს მონაწილეობდნენ, მაგრამ ეს ყველა გაიყვანეს მერე ნელ-ნელა ჩარასტა სხვადასხვა ნაწილებით, რომლებიც იყო დაკომპლექტებული, ნამეცადინები, მომზადებული გარკვეულწილად. ყველაზე ბრძოლისუნარიანი ქვედანაყოფები ზოგი ბელარუსის ტერიტორიაზე არის განლაგებული და რაღაც გარკვეულ ამოცანისათვის ემზადება. არიან ქვედანაყოფებია შენაერთები, რომლებიც ბრძოლისათვის რუსეთის ტერიტორიაზე ემზადებიან და შესაბამისად უკრაინის თუ შევადარებთ რესურს უკრაინის და რუსეთის თავისთავად ცხადი აქ შედარება არ შეიძლება. ისევე როგორც მე დიდ პატივს ვსემ უკრაინელებს, მე სამხედრო სასწავლებელი დავამთავრე დონეცკში, ხედავ მათ მამაცურ ბრძოლას მართლა, მაგრამ არ შეიძლება ამ მართლა მებრძოლი და მტკიცე სულის ხალხის გაწირვა გასანადგურებლად. ჩვენებია. დათვალეთ, რამდენი ადამიანი დაიღუპა უკრაინელი მარტო ჯარისკაცზე, აღარ ვლაპარაკობ მშვიდობიან მოსახლეზე, რამდენი დაიღუპა დღევანდელი დღისათვის, რუსეთსაც ბევრი აქვს დანაკარგი. მაგრამ რუსეთს რაოდენობა მოსახლეობისა სხვა აქვს, ამათ სხვა აქვს. რამდენი ადამიანი გაიქცა? უკრაინელები ხა ამას არ ლაპარაკობენ, არ ჩვენები რატომღაც ნაზათუ ეპყრობიან ამ საკითხს, მაგრამ ომში მონაწილეობა რო არ მიიღო, თავის მესაზღვრეებს გამოეშვათ ქვეყნიდან, ფულს უხდიდნენ 15-დან 20000 დოლარის ოდენობით ერთი ახალგაზრდა გასაწვევი ასაკის, რო წამოსულიყო ქვეყნიდან. საქართველოს არიან ისეთები, სხვა ქვეყნებშიც არიან წასულები და ასე შემდეგ. დიდი მადლობა მინდა გითხრათ ბატონო გივი, ძალიან საინტერესო იყო თქვენი პოზიციების მოსმენა და ჩვენ აუცილებლად შემდგომშიაც დაგიკავშირდებით სხვადასხვა საკითხებზე. დიდი მადლობა. მადლობთ, კარგად ზადებით. ესე იგი, ჩვენი სტუმარი იყო გენერალური შტაბის ყოფილი უფროსი გენერალ-მაიორი ბატონი გივი იუკურიძე, ძვირფასო ტელემაყურებლებო, ხა ჩვენ სტუდიაში გავაგზელებთ საუბარს. ჩვენი სტუმრები გახლავთ ანალიტიკოსი ლიკანას ყიდაშვილი, მოგესალმებით, გენერალ-მაიორი ბატონი ტრისტან წითელაშვილი და ეხლა ტყვილა არ უთქვია რომის პაპს, რომ უკრაინას თეთრი დროშების აღმართვაც უნდა შეეძლოს. ეხლა შემდგომ კი რაღაცა ისეთი ცოტა უკან სხვა პოზიციებიც დაფიქსირდა, რომ აი თითქოს ესეთი რამე არ უთქვამს, რომ თვითონ მითქვა რომ აი ეს უფრო სამშვიდობო მოლაპარაკებებზე იყო და არა დანებებაზეო, ანუ რომის პაპის განმარტება თვითონ ვატიკანმა შეასწორა რაღაც ეს განცხადება, მაგრამ ეხლა მოდით რა თეთრი დროშები როდის აღიმართება ძალიან კარგად ვიცით და მოლაპარაკებებზე თეთრი დროშებით არ მიდიან. თეთრი დროშებით მიდიან, როდესაც ნებდებიან და რომის პაპის ეს განცხადება იყო გულწრფელი და მე ვატიკანმა იმიტომ შეცვალა რაღაც პოზიციები, იმიტომ რომ წავიდო თავდასხმები ამ რომის პაპზე, რომ ეს როგორ თქვაო და რანაირად თქვაო და ამიტომ ძალიან დიდ თავდასხმები იყო. თეთრი დროშები მართლა აქტუალური გახდება მალე. იმიტომ რომ ეხლა აი როდესაც გუშინ უსმენდი ხათაშორის ტელეიმედზე გამოვიდა ასევე სამხედრო და სამხედრო ექსპერტად არის ეხლა ეს კაცი ამირან სალუქოძე და ლაპარაკობდა იმის შესახებ და ხათაშორის სწორად ლაპარაკობდა. ადრე ცოტა სხვაგვარად ლაპარაკობდა ეს კაცი და ეხლა ცოტა პრაგმატულად დაიწყო ლაპარაკი იმის შესახებ, რომ თვითონ ის შეერაღება, რომელსაც აწვდიან
танхас, რომელსაც აწვდის დასავლეთი უკრაინას, არის ფაქტობრივად ძალზე შემცირებული, იმიტომ რომ მაგალითად ის ზარბა ის გარკვეული ტყვიაწამალი, რომელიც ღირს მაგალითად ჩავბაზარზე რაღაცა, ეხლა ღირდა მაშინ, ეხლა ღირს ათჯერ მეტი. გაცილებით გაიზარდა ფასი. კი. ანუ თუ აწვდიდა ჯერ ერთიც რაღაც დახმარებას, შეუმცირეს და თან ფასმაც მოიმატა იმ გარკვეული საბრძოლო მასალების. ანუ რა გამოდის უკრაინა იმის მაგივრად, რომ პირიქით გაუზარდო დახმარება, იმიტომ რომ დააკარგული ტერიტორიები აქვს და ხო უნდა დაე პირიქით უმცირებ, გესმით? ესე იგი უმცირებ, რომ რაც აქვს, ის მაინც შეინარჩუნოს. და ესენი აქ გვეუბნებიან უკრაინა ომს იგებსო. და ეს ნატოს კიდე ერთხელ ვიმეორებ, ეს უფრო იყო რაღაცა პოლონეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს და საფრანგეთის ხელისუფლების რაღაცა პროვოკაციული განცხადება, რომ თითქოს აი ნატო ვერავით არის, ნატო ვერ ჩაერთვება ამ ომში, იმიტომ რომ ნატო რომ მოხდეს ეგა, მართლა მესამე მსოფლიო უნდა დაიწყოს მაშინ. მაშინ რუსეთი მართლა გამოიყენებს ბირთვულ იარაღს, იმიტომ რომ ეხლა უკვე მას უკვე ამ ომში ცოცხალი ძალით მონაწილეობა მისთვის არ იქნება მომგებიანი, იმიტომ რომ ეხლა უკვე სხვა ომი იქნება და გამოიყენებს ბირთვულ იარაღს. მე არ ვიცი, აღარ სწორად გვაგერ. ამა ჩვენ კი არ ვაპარაკობთ. აგერ დამსახურებული ადამიანი, ეხლა ეს ადამიანი რო ჩავრთე ვიღაცა ის რიგითი ჯარისკაცი კი არის, გენერალ მაიორი გივი უკურიძე, რომელსაც ადამიანს მონაწილეობა მიიღებს მიღებული უამრავ საბრძოლო მოქმედებებში საქართველოს სახელით. დაქირავებული კი არ ბრძოლობდა, საქართველოსთვის ბრძოლობდა საქართველოს მიწაზე. აი რა ვფიქრობთ, რამდენად რეალურია ეგ თუ რო მართლა განვითარდა? მე არ ამგონია პირადად რომ ნატოს წევრი ქვეყნები ჩავიდნენ და ესე მონაწილეობა მიიღებდნენ. რომ მოხდეს ეგეთი რაღაცა, მაშინ მართლა უკვე რეალურია ეგ ბირთული არის გამოყენება. ბატონმა კი ზუსტა პროფესორ თვალსაზრისით ჩამოაყალიბა ყველაფერი თავიდან ბოლომდე და აბსოლუტურად გამგებმა უნდა გაიგოს და გამგებმა უნდა შეხედოს შექმნილ სიტუაციას. ეხლა ეს განცხადებები, რომელი განცხადებებით კეთდება თვითონ ევროპის ქვეყნის ლიდერებიდან და გუგეს სურვილი გაუჩნდა მაკრონს უკრაინაში საფრანგეთის ჯარები შეიყვანოს და აქეთ კიდევ სხვა დანარჩენი ევროპის ქვეყნების ლიდერებს ხო ნატოს ჯარები შეყვანა, ეს არის უფრო პროვოკაციული განცხადება. ეს აბსოლუტურად თვითონ რუსეთის ხელისუფლება, რუსეთის მთავარ სარდალი პრეზიდენტმა გასაგებად გააკეთა განცხადება და თქვა, ეს ყველამ კარგად ვიცოდეთ და შევხედოთ და მოусმინოთ რას ამბობს ეს ადამიანი, ხო? იმ შემთხვევაში თუ ესე იგი უკრაინის ტერიტორიაზე აღმოჩნდება ნატოს ჯარების რომელიმე შენაერთი ან ქვედა ნაყოფი, ეს უკვე გამოიყენებს ბირთულ იარაღს. მას შემთხვევით არ განულაგებია ესა ბელორუსის ტერიტორიაზე ბირთული რაკეტები და ეს რაღაც სანახაობის მიზნით არ არის გაკეთებული. ეს ადამიანი არის მზად იმისათვის, რომ თუ ნატომ დაიწყო მოქმედება რუსეთის წინააღმდეგ უკრაინის ტერიტორიიდან, ბუნებრივია თავისთავად ხადია მას სხვა გამოსავალი აღარ ექნება უკვე აბსოლუტურად და ის დააჭერს ღილაკს ხელს, რის საფუძველზეც უკვე ეს არის მესამე მსოფლიო ომი და შესაბამისად მსოფლიოს განადგურება, ხო? მაგრამ არიან ახლა ევროპაში ლიდერები და არიან ევროპის ქვეყნების ხელმძღვანელები, რომლებიც ეწინააღმდეგებიან ამ პროვოკაციულ და ამ მართლაც ესე იგი მსოფლიოს დაღუპვის გეგმას, ხო? და არ დაუშვებენ ამას. ანუ ახლა მაკრონს შევხედეთ ჩვენ და როგორ დაუპირისპირდა სხვა დანარჩენი ევროპის ქვეყნების ლიდერები, ხო? როდესაც მას სურვილი გაუჩნდა და ალბათ მეორე ნაპოლეონება უნდოდა და მთელი ესე იგი უნდოდა უკრაინაში, მაგრამ რუსეთში და უკრაინაში გამოჩენილიყო ერთ-ერთი მოწინავე და სოფლიო ლიდერი, ხო? მაგრამ ამის სურვილი გაუჩნდა ამ ადამიანს და ამის სურვილი ახლა ეს სურვილია, მაგრამ ის რომ შენ ახლა რაღაც ესეთი სულელური ნაბიჯი გადადგა და უკრაინაში შეიყვანო ნატოს ჯარები, კიდევ ვიმეორებ, პირდაპირ ვამბობ ამას ხაზგასმით რუსეთის სარდლობა და რუსეთის პირველი პირი არ, ესე იგი, ამას არ გაატარებს ისე და არც ერთ შემთხვევაში არ დაუშვებს იმას, რომ ის იყოს წამგებიან პოზიციაში. თქვენ წარმოიდგინეთ, ახლა პუტინმა რომ ომი წააგოს, ხო, ეს რას ნიშნავს, ხო? ეს არის უკვე თვითმკვლელობა, ხო? განადგურებულია ეს ადამიანი აბსოლუტურად და განადგურებულია ყველა მთლიანად ის მთელი პოლიტიკური ელიტა და სამხედრო გენერალიტეტი და მთლიანად მთელი ეს ბირთვი, რომელიც დღეს ამ მართავს სოფლიოს სიტუაციას, ხო? ამას ეს დაუშვებელი არის. რეალურად უნდა შევხედოთ ყველაფერს და არა რაღაცა ჩვენ
ისეთი განცხადებები ვაკეთოთ ამ ქვეყანაში და ისეთი პროპაგანდით დავიწყოთ, მოქმედება, რომ შევივიყოთ მართაც ეს ჩვენი ქართველი ვაჟკაცი ბიჭები შეცდომაში და ეს რაღაცაა უთავბოლოდ წავიდნენ და იქ უაზრო შეწირონ თავი, ხო? არ შეიძლება არც ერთ შემთხვევაში დღეს რო ჩვენ აღას გარკვეული მსგავსი პროვოკაციებს ავყვეთ და ამ პროვოკაციების საფუძველზე შესაბამისად დაღუპოთ ჩვენი ქვეყანა და ჩვენი შვილები. ეხლა დიახ, ქალბატონი ეკა ჩაგვერთვება და მე ერთი რამე მინდა ვთქვა, რომ თქვენ ალბათ ეხა ხედავთ ტიტრს, როდესაც წერია ან რუსეთთან ან დასავლეთთან. იცით რა არის? ეხა მე ხშირად გამიგონია ადამიანებს, რომ არ უნდათ რაღაცა დარტყმის ქვეშ აღმოჩნდნენ, რომ აი ოღონდ მე არ დამაბრალონ, მე არ მითხრან, რომ შენ რაღაცა ბოდიში რუსეთისკენ ახარ, ესეთ პოზიციას ავლენენ ხოლმე, რომ იცი საქართველო არც რუსეთთან უნდა იყოს, არც ამერიკასთან უნდა იყოს, საქართველო უნდა იყოს თავისთვის მარტო. აი ამნერი სისულელე ცხოვრებაში არ მომისმენია რა. მაშინ ეს ჩვენი გმირი წინაპრები და მეფები იდიოტები ყოფილან, რომ ან ერთ ან ერთ სახელმწიფოსთან ცდილობდნენ იმ უსაფრთხოების ქოლგის მოპოვებას, ცალკე საქართველოს არასდროს არ ყოფილა დავითი და თამარის გარდა. ყოველთვის ვიღაცას ეკედლებოდა, რომ თავი დაეცვა. ის არა, ეხა ჩვენ ვიყოთ ჩვენთვის თავისთვის და ბოდიში და ბოდი თავისთვის გადაგვივლიან, მე ესე უფრო მარტო. ესეთი სისულელებს ვინც ლაპარაკობს, ესენი არიან იდიოტები. იმიტომ რომ როდესაც შენ გებძოლება სოდომისტური დასავლეთი, გინადგურებს შენ გენოფონდს, გინადგურებს შენ ეკლესიას და დავინახეთ რომ ეხა ერთმა ისაო რა ქვია თქვა ხშირად იტყვია ხოლმე, რომ ნუ ჩაიციკლეთო ამ იმითიო კაცო ამ LGBT იმითიო. აბა რაზე ჩავიციკლოთ? ქართველიერი მაგაზე წირავდა თავს. დღეს ხედავთ რომ დასავლეთი არის სოდომ გომორი. და ეს სოდომ გომორში შევიდე ჩვენ? რასტიშტა, ესე იგი მაშინ ის 100,000 მოწამე სულელები ყოფილან, მაშინ რატო ადგებოდნენ და გადააბიჯებდნენ იმ ხატებს და გადარჩებოდნენ ის 100,000 6,000 გარანჯელი ბერი, რომელსაც მიადგა ჩახაბასი, ეთქოდა რომ ნუ მოდი რა უარყოთ რა ეს ჩვენი რწმენა. ეს არის ბძოლა, დღეს არის ბძოლა სოდომისტურ დასავლეთსა და ქრისტიანულ მართლმადიდებლურ რუსეთს შორის. და მე ვიღაცა იდიოტები რუსეთში რამდენიმე პიდარას რო აჩვენებთ, ეგ არ არის იდეოლოგია სახელმწიფოს. და მაგათი იდეოლოგია გამოხატებულია შესაბამის კანონებში. რამდენიმე პიდარასტის ჩვენებით ვიღაცა სულელი გამოხტება და აი ესენი არიან ისინი ქრისტიანები. ვიგითხრათ 150 მილიონიან ქვეყანაში რომ ბოდიში და გეები არ არიან. მაგრამ სახელმწიფომ ოფიციალურ დონეზე აკრძალა LGBT გარყვნილება. თქვენ ვერ ნახავთ ამის ყველაფერს. და პირიქით იქ არის გეების ქორწინება დაშვებული, იქ არის სოდომია ოფიციალურად არის დაშვებული. პლუს აგერ განადგურებს შენ 1992 წლიდან განადგურებს. მე ერთი რამე მინდა გითხრათ. სამწუხაროდ საქართველოში ყველა უბედურება დაიწყო 1992 წლის 6 იანვრიდან. ეხლა ვიღაცას მოსწონს ვიად გამსახურდია, ვიღაცას არ მოსწონს, ფაქტი ის არის, რომ კანონიერი ხელისუფლების დამხობა იყო უდიდესი დანაშაული. და ეს განახორციელა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა. მაშინდელ რუსეთს იმ ბრადიაგა და ლოთ ჰელცინს განაგებდა ამერიკა. კაცი გამოვიდა ამხელა პრეზიდენტი და ბოჟე ხრანი ამერიკო და ჩავიდა გერმანიაში და გამოიყვანა ჯარი ისე რომ არაფერი არ მიუღია კომპენსაცია რუსეთს. ისეთი მთვრალი იყო გერმანიაში რომ ესე იგი რას ჟუტურებდა თვითონ არ იცოდა. მე მიყვირს ამ ხალხის სამწუხარო ჩვენთან არიან კონფორმისტები, ორსახა ადამიანები. დღეს კარგად ხედავ რომ გამსახურდია რატო დაემხო. ის ხალხი ვინც თავს აემ ზვიადისტებად იწოდებენ არიან ნაცებთ. აი როგორ შეიძლება ზვიადისტი გერქვას, იყოს ზვიად გამსახურდიას იდეების მომხრე და დადგე იმ კოსმოპოლიტიკურ ძალასთან, იმ სოდომისტურ ძალასთან, რომელსაც ზვიად გამსახურდია ეწინააღმდეგა კაცი, რომელმაც ერთადერთი პრეზიდენტი იყო ვინც ფიცი ბიბლიაზე დადო, როდესაც პრეზიდენტი გახდა. კაცი რომელიც ლაპარაკობდა რომ სახელმწიფო რელიგია უნდა იყოს მართლმადიდებლობა. კაცი რომელიც უპირისპირდებოდა მთელი თავისი შეგდებით სოდომიას და ასევე ამერიკის შეერთებულ შტატებს განსაკუთრებით მას შემდეგ რაც მისი ხელისუფლება ყოფნა არ ყოფნის საკითხი იყო. მისი სიტყვებია რომ დინერის დინებას მტარი თევზები მიყვებიანო. საკმაოდ დიდი შოკი მიიღო ყველამ, როდესაც ჩვენ გამოვაქვეყნეთ აი მისი განცხადება
ამერიკული იმპერიალიზმის წინააღმდეგ ბევრმა ჩათვალა რომ ეს ვიდეო ინტერვიუ იყო და გითხრეს რომ აი ორიგინალი მოგვეციტო ზოგმა თქვა რომ გააყალბესო იმიტომ რომ ჩვენ როდესაც ეს იმას ვქენით რა ქვია ეს ახლა დევს ეს შემოგთავაზებთ ეს მასალა ეს ვიდეო მასალა ავაწყვეთ და ტექსტ კითხულობს რა თქმა უნდა ჩვენი ჟურნალისტი გიორგი ახლოური მაგდა იქ რაღაცა სიტყვები სხვა არის როდესაც იძახი აიო ესო ხედავთო ხო ეს არის ინტერვიუ რომელიც მიცემულია გაზეთ აღდგომისთვის და არა ის რომ ვიდეო ინტერვიუ არ არსებობს ამის და ეხლა მაინტერესებს აი თქვენ აძირლებო თქვენა თავი რომ მიგაჩნიათ თვითონ პატრიოტებად სააკაშვილის გვერდით როგორ ადგახართ და დასავლეთის და ამერიკის გვერდზე როგორ ადგახართ როცა ამერიკამ ჩამოაგდო თქვენი პრეზიდენტი მაგრამ მაშინაც მოღალატეები იყავით თქვენ აი ბუნკერში რო იყავით თქვენ იყავით რენეგატები თქვენ იყავით გამყიდველები და თქვენ იყავით ნაძირლები იმიტომ რომ CNN-ის ჟურნალისტი არ დამავიწყდება რო შევიდა იქ ბუნკერში და როგორ დაცინოდა იქ ეროვნული გვარდიისა და პრეზიდენტის ხარდამჭერებს დაცინოდა არ გახსოვთ ბატონო ტრის და როგორ იქცეოდნენ ვიდეოფირი არსებობს ამის შესახებ ვიდეოფირი რომ შედის იქ აი CNN-ის ჟურნალისტი და როგორი სიუჟეტები გადიოდა სად იყო მაშინ ამერიკა ხო მონათლულია რომ ეს კაცი უპირისპირდებოდა და ვერავინ ვერ უარყოფს რომ მუდამ უპირისპირდებოდა იმ რა ქვია იმ რუსეთთან დაკავშირებულ ძალებს და რუსეთსაც უპირისპირდებოდა გარკვეული დოზით რატო არ დაუჭირა ამერიკა მხარი იმიტომ რომ სწორედ ამერიკა არის საქართველოსი ბოროტების სათავე ამერიკულმა იმპერიალიზმმა დააქცია ეს ქვეყანა 92 წლის 6 იანვრის იანვრიდან იწყებს სათავე საქართველოს ყველაზე დიდი უბედურებისა და ეხლა მე მინდა მოგასმეინო თან ტვინგაყინულებს მინდა მოასმეინო გასაკუთრებით მიშასთან რო არიან და თან რო ასაღებენ თავს რომ ჩვენო ზვიად გამსახურდია იდეების და ზვიადისტებად ვიწოდებითო აი ეს მოღალატეები ესენი აი ამას როგორ გასცემთ პასუხს ეს არის ინტერვიუ კიდევ ერთხელ მეორებ რომელიც დაიბეჭდა გაზეთ აღდგომაში არა ეროვნება არ აქვს ხოლეს ინტერვიუ საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტ ზვიად გამსახურდიასთან გამოქვეყნებულია 1992 წელს და დაბეჭდილია გაზეთ აღდგომაში იმის გასარკვევად თურით აიხსნება დასავლური დემოკრატიის ესოდენი გულგრილობა სახელმწიფოს კანონიერი ხელისუფლების პედისადმი მიუმართეთ თავად საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტს ზვიად გამსახურდიას თავობები რომელსაც თქვენ დემოკრატიულს უწოდებთ სინამდვილეში კარგახანია განუდგნენ დემოკრატიას დემოკრატია იქაც არის სიტყვათ რომელსაც თავისნებაზე ატრიალებენ დასავლეთის მთავრობათა ამა თუ იმ პოლიტიკური ინტერესების შესანიღბად როცა ამ თავობებს ურთ გააძლიერონ თავიანთი გავლენა და სამხედრო ყოფა რომელიმე რეგიონში თავდაპირველად ცდილობენ მოისყიდონ ამ ქვეყნის ხელისუფლება და თუ წინააღმდეგობას დააწყდნენ უბრალოდ ამხობენ მას ასეთ შემთხვევაში მათთვის არ აქვს მნიშვნელობა დამხობილი რეჟიმის ხასიათს დემოკრატიულია იგი თუ ავტორიტარული ეს წესებლური მიდგომა ნებისადმი დღეს საბოლოოდ დამკვიდრდა ნატოს სახელმწიფოებში. აღსანიშნავია, რომ დასავლეთის ყველაზე მძლავრი სახელმწიფოები უკვე აღარც კი ცდილობენ შენიღმონ თავიანთი ზრახობები და აშკარად და ცინიკურად ზრუნავენ სხვა ხალხთან ეპას. სწორედ ეს მოხდა საქართველოში. ბატონო პრეზიდენტო, რა წარმოადგენენ ეს ძალები? ესოდენ თავისუფლად რომ ერევიან უცხო სახელმწიფოთა საშინაო საქმეებში. გასობრიობის მიწებს სამსიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით ისინი მიზნად ისახავენ ყველა სხვა ხალხის გენოციდს პლანეტის მთელი მოსახლეობის ერთი განსაზღვრული ჯგუფის გამოკლებით ეს ჯგუფი მჭიდროდ არის დაკავშირებული შეერთებულ შტატებსა და ევროპასთან და მთელი ძალით მიილტუს მსოფლიო ბატონობისკენ ზოგადად მე მას ევროამერიკულ იმპერიალიზმს უწოდებდი მთავარ დამკვირვებელ ძალას მასში წარმოადგენს შეერთებული შტატები შეიძლება ითქვას სახელმწიფო გადატრიალება საქართველოში იმართებოდა ოკეანის გადაღმიდან შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის ჯეიმს ბეიკერის პირადი მონაწილეობით და ბუშის ლოცვა კურთხევით. ბეიკერმა პირდაპირ მოუწოდა პუტშისადმი საქართველოს ბანდიტურ ოპოზიციურ დაჯგუფებებს. ამერიკაში ჩინებულად იცოდნენ, რომ ოპოზიცია საქართველოში კრიმინალური მაფიისა და ყოფილი პატროკრატებისგან შედგებოდა. ბეიკერმა მკაფიოდ მიანიშნა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები არ უჭერდა მხარს საქართველოში არსებულ რეჟიმს და არაფრით დაეხმარებოდა მას. სცენარი გადატრიალებისა, რომელიც შეერთებულმა შტატებმა მოაწყო საქართველოში, ადრე არაერთგზის გამოუყენებია ამ ქვეყანას პლანეტის სხვა რეგიონებში. ბატონო პრეზიდენტო, რით რომ დაიმსახურა თქვენმა ხელისუფლებამ დასავლეთის კეთილგანწყობა? ჩვენ მივესწრაფოდით დამოუკიდებელი პოლიტიკის გატარებას. არ დავემორჩილეთ დასავლური სახელმწიფოების დიქტატს. არ ვიქეცით მათი ინტერესების მსახურად. უფრო მარტივად რომ ვთქვათ,
ჩვენ არ დაუშვით, რომ საქართველო დასავლეთის კოლონიად ქცეულიყო. დასავლეთს კი მხოლოდ ისეთი ხელისუფლება აძლევდა ხელს, რომელიც უსიტყვოდ აღასრულებდა მისნებას. ეს იქ საერთერთ მიზეზად სამხედრო გადატრიალებისა და ხელისუფლებაში ცენტრალური სადაზვერვო სამართველოს სრუ აგენტებისა და ევროამერიკული იმპერიალიზმის პირდაპირი აგენტების მოსვლის. მაგრამ დასავლეთის ხრომას ჩვენს მიმართ კიდევ ერთი მიზეზი ჰქონდა. სახელმწიფო სათავეში მოსულნი, ჩვენ ვესწრაფოდით ეროვნული კულტურის აღორძინებას, ხალხის შეკავშირებას, ეროვნული სულისკვეთებით, რათა მას მთელი სიღრმით გაეცნობიერებინა, რომ გაცილებით ძველი ისტორია აქვს, ვიდრე ბევრ ევროპელ ხალხს. ჩვენი პოლიტიკის ეს ეროვნული ორიენტაცია არ იწოდა სწორედ საერთო ევროპული სახლის მეშვეურთა აღტაცებას, რადგან ოფიციალური დასავლეთი ებრძვის ყოველგვარ ეროვნულ მოძრაობას. მათი მიზანია გაანადგუროს ერისნება საერთოდ და შექმნას ერთიანი მსოფლიო კონგლომერატი, სათავეში მსოფლიო ხელისუფლებით, ძალები, რომელსაც ეკისრებათ მსოფლიო ხელისუფლების ბატონობის შემზადება. სხვა ქვეყნებს განიხილავენ მხოლოდ რესურსების თვალსაზრისით. მათი მიზანია ეს ქვეყნები თავიანთი ხალხებით, მთავრობებით, კულტურებით, აქციონ უბრალო ტერიტორიად, სადაც მოსახლეობას დატოვებენ მხოლოდ მსოფლიო ელიტისთვის საჭირო რაოდენობით. ამასთან სრულიად დემორალიზებულს მზადყოფს მისი ინტერესების სამსახურისადმი. ამძრახოთა განხორციელებას მხოლოდ ხალხთა ეროვნული თვითშეგნება და ეროვნული სახელმწიფოების შექმნა შეიძლება აღუდგეს წინ. ამიტომ ებრძვის დასავლეთი ეროვნულ მოძრაობებს, ამიტომ ცდილობს ეთნიკური კონფლიქტების გაჩაღებას და ომების პროვოცირებას. მაგალითად, იუგოსლავიაში მიმდინარე ომი მათი ნამოქმედარია. ეს შემთხვევით სტიქიურად აალებული კონფლიქტი კი არ არის, არამედ მიზანმიმართულად გაჩაღებული ომი, რომელშიც უნდა დაიფეთქოს ეროვნული იდეების მატარებელი ხალხი. დღესაც დასავლეთ იუგოსლავიის მოდელი დასავლეთიდან გადააქვს კავკასიაში, ხელოვნურად მწოვდება ეროვნებათ შორისი დაძაბულობა. შემდგომში, ხან აქ, ხან იქ, აფეთქებული ლოკალური კონფლიქტები დასავლეთს მისცემ საბაბს პირდაპირი სამხედრო ჩარევისთვის გაერთიანებული ერების ორგანიზაციის ძალთასახით. სულ ახლახანს გაკეთდა განცხადება, რომ ნატო ქმნის სწრაფი რეაგირების ძალებს 100,000 კაცის შემადგენლობით, რომელიც შეერთება მსოფლიოს ნებისმიერ რეგიონში მიმდინარე მოვლენებში. ფრიად საყურადღებოა, რომ ამასთან დაკავშირებით მოხსენიებულ იქნა კავკასია და იუგოსლავია. ბატონო პრეზიდენტო, მაინც და მაინც რატომ ქმნით ეროვნულ სახელმწიფოს? საერთოდ რაში გვჭირდება ადამიანებს ეროვნება თქვენი თვალსაზრისით? სწორედ ეროვნული თვითშეგნება აქცევს ადამიანს ადამიანად. ეროვნება არა აქვს ცხოველს. სარწმუნოება და ეროვნება ის ძირითადი თვისებებია, რომელიც ადამიანს სხვა სულიერისგან განასხვავებენ და მისთვის ამ განმასხვავებელი თვისების წარმოება უმძიმესი დანაშაულია ადამიანის წინაშე. დასაწყისში მისი როგორც პიროვნების დეგრადაციისა, დენაციონალიზაცია წინაპართა და წარსულის უარყოფა, ადამიანის სრული მოკვეთაა ეროვნული ფესვებისგან. კაცი ადამიანურ აზრს მხოლოდ თავისი ეროვნული კულტურის სიახში ინარჩუნებს. ამიტომ ადამიანის კულტურა განუყრელად არის დაკავშირებული მის ეროვნებასთან. იგი მშობლიური კულტურის მეშვეობით ეზიარება მსოფლიო ცივილიზაციას. ამდენად დენაციონალიზაცია ადამიანისა და დენაციონალიზაცია ქვეყნისაც ყვეტენ მათ კავშირებს დანარჩენ სამყაროსთან და დაუცველ სტოვებენ მსოფლიო მასშტაბით ორგანიზებული კოსმოპოლიტური ძალების წინაშე. ბატონო პრეზიდენტო, რითა იხსნება დასავლეთის ოსოდენ გაზრდილი ინტერესი კავკასიის მიმართ? ეს რეგიონი ძალზედ მნიშვნელოვანია გეოპოლიტიკური თვალსაზრისით. კავკასიის მფლობელი ფლობს ახლო აღმოსავლეთსაც და აზიასაც. ეს სხვათა შორის მუდამ ესმოდათ დასავლეთის ქვეყნებს, რის გამოც ბრძოლა კავკასიისთვის უძველესი დროიდან მიმდინარეობდა, მათსა და რუსეთს შორის. წმინდა სამხედრო თვალსაზრისით კავკასია წარმოადგენს ხიდს დასავლეთსა და აღმოსავლეთს შორის, რომელიც მეტად აუცილებელია ორივე მხარისთვის. რუსეთიც კავკასია სოდითგანვე განიხილავდა როგორც მნიშვნელოვან გეოპოლიტიკურ პლაცდარმს, მაგრამ რუსეთი დღეს სუსტდება და ამიტომ დასავლეთი მეისრაფის ხელიდან გამოსტაცოს მას. ინიციატივა თავისი გავლენა გაავრცელოს ამ რეგიონში და ბოლოს და ბოლოს მოახდინოს მისი ოკუპაცია, მაგრამ ეს შეუძლებელია კავკასიის სრული ბალკანიზაციის გარეშე. საკმარისია, რომ რუსეთმა სცნოს მთის რესპუბლიკების დამოუკიდებლობა, რომ მათი სახით მტისივე შეიძენს ყველაზე ერთგულ მეგობარს, რადგან აქ მკაფიოდ განასხვავებენ ელცინსა და რუსეთის სახელმწიფოს, როგორც მფარველს დასავლური ექსპანსიისგან. ბატონო პრეზიდენტო, თავად თქვენ როგორ ეკიდებით რუსეთს? ძალიან კარგად. უიმედოვნე ფარსქვენა იგივებთ ელცინსა და რუსეთს. მართველები მიდიან და მოდიან, ქვეყანა კი რჩება. მე მიმაჩნია, რომ როლი, რომელსაც დღეს რუსეთი ასრულებს კავკასიაში, არ შეესაბამება მისსავე ინტერესებს და ოკეანის გადაღმიდან აქვს თავსმოხვეული. ჩემთვის არ არის უცხო პრორუსული განწყობა. მე მუდამ მივესწრაფოდი მჭიდრო კავშირებს რუსეთთან და ოცნებობდი საქართველოს ყოლო და ბუნებრივი მოკავშირე ამ თავისი დიდი აღმოსავლელი მეზობლის სახით. მაგრამ ეს არ აძლევდა ხელს დასავლურ სამყაროს და მის მორჩილ ხელისუფლებას რუსეთისა. ისინი განაგრძობენ ეთნიკური კონფლიქტების გაჩაღებას კავკასიაში. შედეგად ჩვენ დგავართ ამ კონფლიქტების დიდომში გადაზრდის სავსებით რეალური საფრთხის წინაშე. მე იმედი მაქვს კონფლიქტებში ჩართული ხალხების, პირველ რიგში რუსი ხალხის საღიაზრისა და გონიერებისა. ვიმედოვნებ, იგი შეიგნებს, თუ ვინ და რა ინტერესების კარნახით უბიძგებს რუს ჯარისკაცებს ახალი კავკასიური ომის უწყრულისაკენ. ამ ომში ვერც ერთი მხარე ვერ იქნება გამარჯვებული, მხოლოდ დასავლეთი მოითმობს ხელს ახალი ომის ალზე. მე მწამს ხალხთა სიბრძნისა და ეს უკანასკნელი რამაც უნდა გვიხსნა.
ახლა ერთი რამე არის რა. აი ეს აი ტვინ გაყინულებისთვის არის ეს ვისთვისაც დასავლეთიდან ამოდის მზე. როდესაც ზვიად გამსახურდია იყო დევნილობაში, აი მე გეკითხები თქვენ ნაძირლებო თქვენა. Рато хмара мой го, арцетма саэлчо. Рато армица, тавше сафари, арцетма дасавлетис куэка. Тут куэгония, залян унду да эхла гамсахурдияс, чечнечи гаэкзелебина тависи цховреба. Арерчивна швейцарияши копилико, арерчивна садме бельгияши копилико, арерчивна игиве схва европул куэка. Арцетма куэка нам армисахма. Витаутас ландбергисма, ромелиц мегобробас и чемебдат. Зуят гамсахурдиаса, уари утхрам хардачеразе. Вацлав Хавели, ромелиц иго чехетис президенти, да родесац гамсахурдия да иго машин амбовда мегобарио, зурги акция. А ес ари дасавлетис сахе мегобребо. Родесац президентат гахта, маши ყველა მის გვერდით იყო. Да родесац დაუპირისპირდნენ, да родесац დაუპირისპირდა მას რუსების, რუსი ჯარისკაცების სახით, თოღონდა რუსი ჯარისკაცებს машин Америка მართავდა, ყველამ зурги акция. Да ეს ნაძირლები, რომლებიც ამერიკელების დაკვეთით, იმიტომ რომ ბუშმა თქვა დინების საწინააღმდეგოდ მიცურავს, ეს იყო განაჩენი უკვე, აი პილატეს არ იყოს ხელი დაიბანაო, დინარის დინებას, დინების საწინააღმდეგოდ მიცურავს გამსახურდია, ეს იყო საბრალდებო დასკვნა გამსახურდიასთვის. საბრალდებო დასკვნა, რომ ის აუცილებლად დაიჯებოდა და დასაჯეს კიდევა. Და ეს ტვინგაყინულები დღეს ვინც აი ვითომ ზვიადისტებად იწოდებიან, დღეს ამერიკის დროშას აფრიალებენ და ნაცებთან არიან. Იმ ნაცებთან, რომელიც იმართებიან სწორედ აი დასავლეთიდან. Და მე ვერ გავიგე რა გითხრათ, რა შეგაგონოთ, ასეთი ნინახართ საერთოდ. Მაგრამ თქვენ მაშინაც მოღალატეები იყავით, თქვენ მაშინაც გამყიდველები იყავით და აქედან გამომდინარე ეხლაც აი ავლეთ ამ გამყიდველობას საკუთარი ქვეყნის მიმართ. Არ ვიცი, აი მეტი რაღა უნდა წარვადგინოთ, მეტი რაღა უნდა ვთქვა, ხალბატონო ეს. სადაო ასაკითხი ხშირად ვაპარაკობენ იმაზე, რომ თავი მოიკლა გამსახურდიამ თუ მოკლეს, მაგრამ აი ჯერა რომ სადაო მანდ არაფერი არ არის, ეხლა რომ მოკლეს. მაგრამ აი ხა რო გადმოახედა თავისი გვერდით რო ყავდა და მართლა შულები ვიძარდა ზოგიერთი და დღეს ნაციონალების გვერდით დგანან და მართლა საშინელებას ჩადიან. Сашинелебас чадиан да исет пропагандас ეწევიან ამ ქვეყანაში თავს მოიკლავდა ალბათ რა მართლა თავს მოიკლავდა ამათი შემხედვარი ზუიად გამსახურდიას ეხლა ესენი რო დგანან და რუსებს აგინებენ და საშინელებას ჩადიან ქვეყანას საფრთხეს უქმნიან ზუიად გამსახურდიას საერთოდ არ ძულდა რუსები ზუიად გამსახურდია ებრძოდა თავის დროზე ბოლშევიკებს და კომუნისტებს აი ეს არ უნდოდა და ქვეყნის დამოუკიდებლობისათვის იბრძოდა და არა იმისათვის რომ დღეს ვიღაც ამერიკელების და იმათი ის რა ქვია მონები ყოფილიყავით ამისთვის არ იბრძოდა ზუიად გამსახურდია ის რუსოფილი იყო ის ასეა ცნობილი მე ერთხელ თემურ ქორიძესთან ინტერვიუ ჩავწერ სადაც ღია თქვა და ასეთი სათაურითაც დაიბეჭდა ის სტატია მაშინ იმხანად იქ წერს პირდაპირ თემურ რომ ზუიადი იყო რუსოფილი ის გიждდებოდა რუსებზე, რუსულ ლიტერატურაზე, უკეთესი მწოდნე რუსული ლიტერატურისა, ქართველებს ჩვენ არ ყავდა. ვიდრე ზუიად გამსახურდია იყო. უნიკალური მწოდნე იყო ამის და იმ ზუსტად ლიტერატურის პროპაგანდის, რომ ის იყო უნიკალური და თვითონ აქ ინტერვიუშიც ამბობს, რუსი ხალხის გონიერების ამჯერამე. ის სულ სხვა რამეს ებრძოდა. ეხლა რო ამბობენ ზუიად გამსახურდია იმას, არაფერი ის იბრძოდა ბოლშევიკები და დამოუკიდებელი საქართველოსათვის იბრძოდა და არა ამ საქართველოსათვის ეხლა როგორიც არის კანონი რო ვერ დაგვიწერია და სადღაც რომ მიგვაქვს კანონი ჩვენი კანონი რო იქ უნდა დაგვიწეროთ უცხოეთში აი ეს არის და ძალიან სამწუხაროა რომ დღეს მართლაც ეს ადამიანები და რაღაცას იტყვი დაუშვათ არიან ისეთი ზვიადისტები მართლა ზვიადისტები აი ზვიადისტები რა ისე ვამბობ არა თვითონ ცუდი ტერმინია ზვიადის მომხრეები მართლა ზვიადის მხარდამჭერები მის გვერდით მებრძოლი ადამიანები არიან და აი ზუსტად ჩემსავით აზროვნებენ და მე ასეთ უამრავ ადამიანს ვიცნობ და ეხლა ისინი აი გამყიდველი და აი ზვიადის გვერდით იდგა და დღეს ნახე რუსეთი უნდა აი გეთახმებით მე თქვენ აი ხა თქვენ ახსენეთ რომ აი რუსულ კულტურას პატივს შემდაო და ამის დათელი დასტური ახლა დღევანდელმა ქართველმა პოლიტიკოსებმა არც პუშკინი არიციან არც ლერმონტოვი და საერთოდ რა იციან რუსული ციგნია რუსული არიციან საერთოდ ხო და აი რუსულ კულტურას და რუსეთის მიმართ დიდი პატივისცემის ერთ-ერთი ნიშანი იყო
როდესაც მაგალითად სანამ ეს კლანჭებში ჩაიგდებდა ელცინ, სანამ დე კლანჭებში ჩაიგდებდა დასავლეთი და სანამ კიდე ნორმალურად აზროვნებდა ელცინი და რუსულად აზროვნებდა და რა ამერიკელების ისკუზიას გამდაწყავს, ჩამობძანდა ყაზბეგში და იქ შეხვდა პრეზიდენტი გამსახურდია, შეხვდა და წარმოგიდგენიათ ახლა პატარა საქართველო ჩამოიყვანა ამხელა ქვეყნის პრეზიდენტი ყაზბეგში თბილისში კი რა ყაზბეგში და იქ მან პუშკინის სიტყვები შეეგება. ამით გამოხატა უდიდესი პატივისცემა რუსული კულტურის მიმართ. და ესეც ნათელი დასტურია. თქვენ აძირლებო დღეს რო გძალავთ ყველაფერ რუსულს, ებძვიან, ესე იგი რუსული მუსიკა არ ჩართოთო, ის რაღაცაში ისინია ორგანიზაციები, რუსული წიგნები აგძალეთო, რუსული ფილმები, თქვენ ფაშისტებისგან განსხვავებული კი არაფერი არ ხართ. ზვიად გამსახურდია, არასდროს არ დაუწყია ბრძოლა რუსეთის ეთნიკურად რუსების წინააღმდეგ. ის იყო პრეზიდენტი და არასდროს არ უთქვია, რომ აქ რუსების დევნა დაიწყოთ, რუსული ფილმი აგვზა პირიქით. პირიქით ის თვლიდა, რომ ჩვენ რუსებთან, მე მახსოვს, რომ როდესაც ეს ვიდეოფილიც არსებობს, რომ რუსი ჯარისკაცებს ხვდება ვესტნიკში, მაშინ მარკ რევკინი იყო, გადაცემა მიყავდა სპუტნიკი და უთხრა, რომ თქვენ უნდა გაწვრთნათ ჩვენი შეერაღებული ძალებიო. რუს ოფიცრობას ეუბნებოდა, რომ თქვენ უნდა გაწვრთნათ ჩვენი ჯარიო. ეხლა წარმოგიდგენიათ, კაცი, რომელიც არდობდა რუსის ჯარს ქართველების გაწვრთნას, და თქვენ ნაძირლებო თქვენ და ეხა ჩვენ რო ვლაპარაკობთ, რომ ჩვენ ფაქტობრივად ვაგძელებთ ზვიად გამსახურდიას აი ამ გზას და თქვენ აგძელებთ იმ ბუშების, იმ ედუარდ შევარდნაძის, იმ მოყალატეების გზას. იმიტომ რომ დღეს რო ზვიად გამსახურდია ცოცხალი იყო, ორივე ხელით აწევდა და იტყოდა რუსეთთან უნდა დაიწყოთ დიალოგი. დიახ, იმიტომ რომ სოდომია მოდის, ფაშისტები მოდიან. იმიტომ რომ რეალობა შეცვლილია. ჩვენ რო დამოუკიდებლობა გვინდოდა, კაცო, მაშინ ეს იმას კი არ ნიშნავდა, რომ რუსეთის წინააღმდეგ უნდა ყოფილიყო ფლაგმანი საქართველო. და როდესაც აქ გეკაჩეპე ხდებოდა, მან ადგა და შინაგან ჯარს დაუქვემდებარა ქართული შეერაღება, რომ აქ რამე არ მომხდარიყო უბედურება. და აი მაგ ახლა მე კიდე ეს კადრები მინდა განახოთ და ეხლა მაინტერესებს რომელიმე ხელისუფალმა თუ იცის პუშკინი და საერთოდ რუსული თუ იცის, ესეც საკითხავია. მომეთვეში საქართველოს რუსეთის პრეზიდენტი ბორის ელცინიაშვილი შეხვედრა ყაზბეგში შედგა. Я должен сказать вам, что мы долго ждали этот день. Долго ждали, и вот как-то символически, что мы встречаемся на том месте, где впервые нога Пушкина вступила на грузинскую землю. Как-то все это красиво получилось, поэтически получилось, и мы благодарны судьбе за это. Сообщение о каком-то сегменте, который президент, Пушкин все дали воспринимать. Сакатуру мы не можем сосудовать в Хардачере, сам кто-то все эти автономные события. Договорились, что надо принять действенные меры по восстановлению мира и стабильности Шидакартли, то есть бывшей Южно-Осетинской автономной области. Вы знаете, что там происходят очень неприятные события. Надо прекратить это кровопролитие, надо восстановить мир и стабильность. И в первую очередь мы решили создать смешанную комиссию Министерств внутренних дел Грузии и России, а потом создать совместный отряд для разоружения всех незаконных военизированных формирований, достижение мира и спокойствия и восстановление законной власти. Борис Кёрнес Хемзонелма, дамшедовебисас, Эртманец Верила Мистерсон. Спасибо. Матин Кулеба, Координер Бубистер. Как Россия, полным уважением относится, относимся к суверенной Грузинской Республике, к ее самостоятельной политике и готовы без каких-либо предварительных политических, экономических и прочих условий заключить с Грузией такой договор. Вьетнам Сахурдия, Станхлеби Пиреби, Ашкара Татковни, Шехотек Камуцеус Махопилебас. Какой-то первый шаг в этом направлении. Горбачевой из политики Стинамбек, Сахатулас Мхардачерас Борис Ванцини Киддебута. Камуцеус Камуцхадебас, Хелскит Мис Агарафери Ушлина. Договор между Грузией и Россией во всех областях. Он будет подготавливаться, будут созданы рабочие группы с нашей стороны, они уже работают. Подготовлено немало материалов,
в этом направлении. И, наверное, этот договор будет подписан где-то к концу апреля, если не ошибаюсь. В чем договор? И общеполитический, и экономический. Айхла, эс ари марто има твиски арам, твин гакинули да могалате картвеле бисатвис, эс масала. Эс ари сакартвелос хелис упле бисатвис. Каци ромелиц, тели тавис цхоуреба, эбзода русетис политикас, дара русетски ар эбзода, квеханас, эбзода русетис империалистур политикас. Каци адга, дачда, Московши чавида, чуен вицитро, Московши имхопебода, Московши имхопебода, да, иксайл чоши шехта иги машин пейкес, да се хелисуплебс аромадгенлебс, да чамо икона русетис президенти да елапарак. Ай меге китхеби ткуен. Ткуен раги брудзолиат имдени русетис цинамде камкацмаро имдзола. Магра ро дайнаха амкацмаро, унда дайцхос молапарак. Эха вигаца дайцхэпс, мере эс русети арико, ки маши схуареялоба ико, америкелеби мартавден русет. Да дгэс эхла вин меитквит, ро америка мартавс русетс, магас твинцитквит унамусо икнебит. Каци ромелиц изахта Америкаши, сенатчи ро Боже храни Америку, Боже храни Россию кера, Боже храни Америку. Так каци ромелиц аем русец эбзода, мир им позициазе ико ро, джари уна гаецос на рус, вас опицробас, на генерлепс. Политика уна гакетебули ико русетис президентан, да русеттан уна копили ико сакартвело, русеттан. Да ეს კითხვაზე პასუხი არის. Დღეს ზვიად გავსახურდია რომ იყოს სოცხალი და კითხვაზე პასუხი რომ იყოს რუსეთთან ან მართლმადიდებლურ რუსეთთან ან სოდომისტურ დასავლეთთან ზვიად გავსახურდია იყო და მართლმადიდებლურ რუსეთთან. Ჩვენ არც მონები უნდა ვიყოთ რუსები, ხა ჩვენი ნათქვამი ისე კი არ უნდა გაიგოს რომ ხა ჩვენ გუბერნია უნდა ვიყოთ და რუსეთის მონები კი ვინა ვიყოთ, უნდა ვიყოთ რუსეთთან როგორც ტოლსტოი, როგორც მოკავშირეები ერთმანეთისა. Да русеттан уртиертобис дрос иго ро 500000 гавхтит 5,300,000 русеттан уртиертобис дрос иго родесац эсеги сацармоები фабрикები ქალხნები აშენდა საქართველო დამშვენდა საქართველო галагебули иго бедნიერები ვიყავით აი ამ ნაძირალმა დამპალმა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა როგორც კი შემოდგა ფეხი საქართველოში დაგვაქცია დაგვანგრია გაცენება აღარ გვიხარია დაღამება აღარ გვიხარია აი ამ ნაძირლების გამო ეგენი ნიშნავენ პარლამენტში დეპუტატებს ეგენი ნიშნავენ მთავრობას ეროვნულობა გაქრა ყველაფერი გაქრა და აი ეს არის პასუხი ეს არის პასუხი ზვიად გამსახურდია ხდებოდა რუსეთის პრეზიდენტი თქვენ ვინ ახართ მაინტერესებს რომ ჩაგირგიათ ამ იმაში ნიფხავში თავი და ჩაგირგიათ იმაში თავი და არ გინდათ განძრევა ვინ ახართ თქვენ გეკითხებით ვინ ახართ თქვენ მე მინდა რომ ტრისტან აი ხა ბატონი ტრისტანს მე ასევე ბევრ მიმებთან რეგალიებთან ერთად იმიტოვცემ კიდე პატივს ამ კაცს რო პირველი რო საქართველოსთვის იბრძოდა აფხაზეთსა და სამაჩაბლოში მეორე რო ეს კაცი ყოველთვის სწორ პოზიციაზე იყო და გამ სააკაშვილის რეჟიმს ებრძოდა და დღეს აქვს მესამე სწორი პოზიცია ამ ქართულ რუსულ ურთიერთობაში და მეოთხე რატომაც მიამცა ამ კაცს სამ პატივს არასდროს ბატონ ტრისტანს არაუღია იარაღი ზვიად გამსახურდია წინააღმდეგ და მე ამით ეს კაცი ჩემთვის არის სამაგალითო განსხვავებით აი ნაძირალებისაგან ვინც ნაცებთან არის ეს დევი ჭაკვეტაძეები აკია ბარბაკაძეები და კიდე არაერთები სხვათა შორის აკიტკენაც არის ზოგიერთები რომლებიც ტყვიას უშენდნენ თავრობის სასახლეს ტყვიას უშენდნენ მაშინდელ საქართველოს აი ეს ხალხია დღეს ამ ამერიკის დროშას რო აფრია ეხლა ზვიად გამსახურდიას თვითონ ცხოვრება ხო ყველა კარგად უთვის ის იყო გადამტვარი საქართველოსე რა იმის იყო საქართველოს ტკიოდა მას საქართველოს ტკიოდა და ამიტომ მან გადადგა ეს ნაბიჯები ნახეთ ეხლა რამხელა უზარმაზარი ვინც ახლა ვინც აი ნორმალურად აზროვნებს ხო ყველა გააკეთებს ანალიზს ერთითთან შეხვედრასთან დაკავშირებით მან რა განცხადებები გააკეთა და რა შეთავაზა რუსეთის მაშინდელ პრეზიდენტს ნახეთ ცხინვალთან მიმართებაში რო ერთობლივათო ჩვენო შევქმნათო შიდაგან საქმეთა სამინისტროს მფარველობის ქვეშ კომისია რომელიც შეისწავლის ამ შექმნილ სიტუაციას ცხინვალის რეგიონში და მერე ყველაზე დიდი მნიშვნელოვანი ნაბეჯი ნახეთ ყველაზე მეტი მნიშვნელოვანი ნაბეჯი სიტუაციის განსამუხტად
რომ სიტუაცია განიმუხტოს და ესე იგი დამყარდეს, ესე იგი შეიქმნას ერთობლივი შეერაღებული ქვედანაყოფები. რუსულ ქართული. წარმოიდგინეთ, აქ ოსურზე არის რუსულ ქართული. რაზედაც თანხმობა მიიღო ერთეულის მხრიდან. ზუიად გამსახურდია. Да разедац უკვე უნდა ესე იგი უნდა მომხდარიყო ამ თვითონ შეთავაზების რეალიზაცია, ხო? Да რა მოხდა მერე? Да რატომ ესე იგი ჩავარდა ეს გეგმაც და რატომ დაუპირისპირდა ამერიკის შეერთებული შტატების ზუიად გამსახურდიას? Იმიტომ რომ ამერიკის შეერთებული შტატებს სურდა ქვეყანაში დესტაბილიზაციას მიეცებოდა მასშტაბური ხასიათი. Да ამ მასშტაბური ხასიათი საფუძველზე დაპირისპირებოდნენ ზუიად გამსახურდიას ჩამოეგდოთ ეს ეროვნული პრეზიდენტი და თქვენ წარმოიდგინეთ ზუიად გამსახურდიას დაუპირისპირდა თვითონ ის ადამიანები ვინც მის გვერდით იყო ის ლეკვები ვინც ესე იგი ზუიად გამსახურდიამ გვერდში დაიყენა წარმოიდგინეთ თქვენ და ადამიანებად აქცია ადამიანებად გენერლებად აქცია და ასეთმა ხალხმა მიუშვირა იარაღის ზუიად გამსახურდიას ხო აი ეს არის ყველაფერი ეს იმისათვის კი არ მოხდა რომ ზუიად გამსახურდიას ჩამოგდება და ვიღაცას ისჭირდებოდა რომ ისი ადგილი დაეკავებინა ეს გათვლილი იყო მასშტაბური პოლიტიკა იყო გათვლილი იყო სწორედ რადგან ზუიად გამსახურდია უპირისპირდებოდა ამ სოდომიას უპირისპირდებოდა სწორედ LGBT ლიბერალ ფაშისტურ იდეოლოგიას და აქედა გამომდინარე არაწყობდა არც ამერიკის შეერთებულ შტატებს და არც რუსეთის ბაშიდერ ხელისუფლებას რომელიც იყო მთლიანად ამერიკის შეერთებული შტატების ხელმძღვანელობისა და მისი კონტროლის ქვეშ. ასაგები ეხა მე ერთი რამე მინდა ვთქვა, აი დღევანდელობას რო დაუბრუნდეთ ეხლა. აი დღეს ადამიანი თუ ვერ მიხვდება საქართველოს გადარჩენა სად არის? ის არის ან გაყიდული, ან იდიოტი. და იდიოტი ცოტა არის, იმიტომ რომ ეხლა პრინციპში უფრო გაყიდულები არიან. იმიტომ რომ ეხა შეიძლება ახლა ამდენი იდიოტიც ეხლა ბუნებრივად შეუძლებელია იყოს ეხლა ერთი აბდალი ყველა სოფელში კარგია და ლამაზია ყავდეს კი ბატონო მაგრამ ამდენი აბდალი ძალიან ბევრია ამთხელა პატარა ქვეყნისათვის ესენი არიან კიდე ერთხელ გაყიდულები ალბათ ფეხებზე კიდია იმიტომაცა უშვილებს უცხოეთში უშვებენ ვილები აქვთ უცხოეთში ეს საქართველო არის მათთვის საოყრავი ქვეყანა აქ უნდა ესე იგი ფულები გააკეთონ და მე ეს უფეხებზე კიდია და ეს არის არა მარტო საქართველოს გადარჩენს. ახლა ზუიად გამსახურდიას გარშემო საუბრობთ და ბევრი ითქვა იმაზე, რომ აი ცხოველის დონეზე არ უნდა დავიდეს ადამიანი და ეს ბინძური და ბინძური პროპაგანდა, რასაც ნუ ხადაგებს, ეს არის მართლა ადამიანის ცხოველის დონეზე დასვლა. არა მარტო საქართველოს გადარჩენა არის რუსეთთან. აი ხო ვისაუბრეთ იმაზეც, რომ ნატოს ჯარები შეიძლება შემოვიდნენ უკრაინაში და ამას აკეთებს მაკრონის იდეა იყო ეს, მაკრონმა ილაპარაკა ბალტიის პირეთის ქვეყნებმა დაუდასტურეს და ხარი აუბეს. მაგრამ საქმე იმაშია, რომ აი აქაც ხო რუსეთმა უნდა გადაარჩინოს. ალბათ არა მარტო თავისი ტერიტორია ან რაღაც, ხო? თუ კი მესამე მსოფლიო ომი დაიწყო, მსოფლიო უნდა გადაარჩინოს. ამ ომისგან და მინდა ერთი პატარა რაღაც გამახსენდეს, იცი, მაკრონი რო ნაპოლეონობს ახლა და ვითომ ჯერ აქ კავკასიაში უნდა რო რაღაცები აგვირიოს და მოადგეს კიდე ნატოს თავისი ჯარით რუსეთს. 1812 წლის 14 დეკემბერი გაიხსენოს და გადაიცით რა მე კი გავახსენებ ამას მაგრამ თვითონაც ხო ძალიან კარგად იციან უძლეველი იმპერატორი დაამარცხდა დღესაც ისე აფრიალებენ იმ ფოტოებს რომ ხედავ სიცილით უკვდები ის უძლეველი იმპერატორის ის უდიდესი არმია რომელმაც თითქმის ნახევარი მსოფლიო დაიპყრო როგორი მარტივ მამრავლებად არის დაყრილ დაფანტული რუსეთთან ბრძოლის დროს აი ზუსტად 1812 წლის 24 ივნის შევიდა ნაპოლეონი, მე მგონი სწორად მახსოვს თარიღი, რუსეთში და 1812 წლის 14 დეკემბერს, რამდენიმე თვეში უძლეველი არმია საფრანგეთისა განადგურდა, როდესაც რუსეთს შეასკდა. აი ასე მოუვა ყველას, ეს ყველამ ძალიან კარგად იცის. უბრალოდ ეხლა მე ვფიქრობ, რომ რაღაცა შიში ზარს ცემენ ყველაფერს, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ძალიან ბევრ ევროპულ ქვეყანაში, რამდენიმე ათეულ ქვეყანაში, ახლა ზუსტად არ მახსოვს, რომ გავიაზრო დრო არ მაქვს, ტარდება არჩევნები. მე მგონია და დიდი იმედი მაქვს, რომ ძალიან ბევრ ევროპულ ქვეყანაში მოვა კონსერვატული მთავრობები და ძალიან ბევრ რამეს განაპირობებს ეს წელიწადი უკვე.
და დაიწყება რეალურად უკვე მართლა არის ქვეყნები სადაც ძალიან ყელში ამოვიდათ ის რაც ეხლა დაიწყო ჩვენთან იქ მობეზრებულია იქ დამთავრებულია და ძალიან ბევრი ქვეყანა ამას დაგაცა სამაგიეროდ ჩვენთან აგერ ეხლა ჩვენ ვართ სტატისტის როლში საქართველოსში ჩაციხლულია ყველაფერი ეროვნული და დასავლეთი აკეთებს ამ დასავლურ პარტიებს ესე იგი საქართველოსში თუ რამე კონსერვატორია რა ყველაფერს ებძვიან და საბაგიროთ არის ახალი გაფურჩნული ნაცმოძრაობის პარტიები ესე იგი ნაცმოძრაობა ევროპული საქართველო ლელო ელისაშვილის პარტია ანადოლიძე გახარიას პარტია არ ვიცი ეს პატარ-პატარა წრიწული პარტიები გირჩი 1 გირჩი 2 ესე იგი და ეხლა კიდე რაღაცა ოლიმპზე ამოდის აგერ მელია გვარამიას რაღაცა ერთობლივი პარტია რომელსაც არქმევენ სახელს ახლები ახლებს არქმევენ და ძველი სახეებია სულ აი ეს არის ეხლა თქვენ როგორ ფიქრობთ ეს პარტიები რო იქნება ამ პარტიას ეხლა მე ხშირად მეუნებიან მეგობრებო რომ აი თქვენ იქნებ რაღაცა პოლიტიკაში მე რო ფინანსები მქონდეს მე რო ფინანსები მქონდეს მე პირობას გაძლევთ რომ ჩვენ ხელისუფლებაში პარლამენტში აუცილებლად მოვალთ და ხელისუფლებაშიც მოვიდოდით შევკრებდით ძალას და იმიტომ რომ ჩვენ აი ეს ასეულობით, ათასეულობით, 10000ობით ადამიანი რო გვიყურებს, ეს იმას კი არ უყურებს, სიუჟეტები კი არ აინტერესებს, აქ მე რას გავუშვებ. ის აინტერესებს, რასაც ჩვენ ფიქრობ და ჩვენი თანამოაზრეები არიან. სამწუხაროდ ჩვენ იმის რესურსი არა გვაქვს გარდა იმისა რომ ვილაპარაკოთ. ჩვენ სხვა რესურსი არა გვაქვს. ჩვენ არა გვაქვს ფული რომ რაღაცა შევქმნათ. ჩვენ მხოლოდ აი ეს შეგვიძლია რომ ჩვენ ვამხილოთ გაგაცნოთ თორე სხვა რესურსი რო გქონდეს თქვენ გონიათ ამ სტუდიის გარეთ არ გავიდოდი ჩვენ და სამწუხარო ის არის რომ აი ეს პარტიები რო იქნება ეხლა და რო ჩამოთვალე საიდან იღებენ დაფინანსებას საიდან იღებენ დასავლეთიდან იღებენ დაფინანსებას პარტიას უნდა გენაცვლე ოფისი გინდა ხელფასები გინდა ტრანსპორტირება გინდა პრესკონფერენციებისთვის მოწყობა, ტელესტუდიები გინდა, ყველა ამ პარტიებს თავისი ტელევიზიები აქვს, პატარები, პატარ-პატარა ტელევიზიები. ჩვენზე გაცილებით, პატარას რო ვიძახი, იმას მეცინება, პატარა ტელევიზია ჩვენზე დიდები არიან, ეხლა ჩვენზე ყველგან არიან. და ესე იგი, ყველაფერი ეს ფული მოდის დასავლეთიდან. და ეხლაც აგერ გააკეთეს ახალი არჩევანი კეთდება, აი ამ ნიკუტა გვარამიაზე და აი ამ მელიაზე, რომელიც, რა ვიცი, მე რაღაცა გარკვეულწილად ერთობლივად აპირებენ ხელისუფლებაში მოსვლას. აი ეს არის მათი აქცენტი და მათი არჩევანი. საერთო პოლიტიკური წარსული და საერთო მომავალი ორი ნიკა კვლავ ერთ პარტიაში. ნიკა მელიასა და ნიკა გვარამიას ახალი ალიანსი ოფიციალურად დაფუძნდა. შეძლებენ თუ არა ისინი ყველაზე მეტი ოპოზიციური ელექტორატის მობილიზებას გაურკვეველია, თუმცა მათი ოპონენტები მთავარ ოპოზიციურ ცენტრად არ მიიჩნევენ. ჩვენი გადაწყვეტილება რომ დავიწყოთ ერთად. დავიწყოთ სიახლით. დავიწყოთ შემდგომი გაერთიანებების სურვილით. და მე გულხურვალე მომხრევარ დიდი გაერთიანებების. მე ნებისმიერი ამის დათმობისთვის ვარ თანახმა გამარჯვების სანაცვლოდ. მაგრამ ეს ვერ იქნება მხოლოდ ჩვენი ინიციატივა. ჩვენ არ მოგიწოდებთ არავის რომ შემოგიერთდეთ. ჩვენ გთავაზობთ გავერთიანდეთ. მე არ ვარ შემოერთებისტი, მე გაერთიანებისტი ვარ და ამას გთავაზობთ. არამაირი წარსული საუბარი მხოლოდ მომავალზე და ჩვენს წარმატებებზე. შედგა ერთობა ადამიანებისა, რომლებსაც პირველ რიგში გვაერთიანებს მომავალი. დიახაც პირველ რიგში გვაერთიანებს მომავალი და მომავალია ჩვენი საერთო მიზანი. გამარჯვება ჩვენი საერთო მიზანი და არა შურისძიება. სიახლე არის ჩვენი მიზანი. ახლის მოპოვებაა ჩვენი მიზანი და არა წარსულთან ანგარის სწორება. ჩვენ არ ვაკეთებთ წარსულზე შეფასებებს. ჩვენ გვაინტერესებს მომავლის მიღწევები და თუ კი რამით უნდა იყოს ეს გუნდი გამორჩეული უნდა იყოს გამორჩეული მომავლის მიღწევები და მე მჯერა ასობით ათასი ამორჩეული ამ ჩვენს შრომას უფრო დამოკიდებულებას, ახლებურ დამოკიდებულებას დაინახავს ხელშესახებად. აი სამარცხვინო ხალხი, აი როდესაც ქუჩაში ორი კაცი არ მისცემს ხმას გვარამიასთან რო მე ახლა ამ მელიაზე მქონდა ცოტათი, ნუ ახლა ვერ ვიტყვი რომ აღმატებული, მაგრამ რაღაცა ცოტაი აი ამ ნაძირლებსგან ცოტა მეტ იმას IQ-ს ვაძლევთ.
კაცი რო ამ იმას რა ქვია ამალს აი ამ ქათამსთან დადგები და ამასთან ბლოკში ამას არ ჯობია მარტო გამოსულიყავი სირცხვილი არის და მერე კიდე აი ესე იგი ესენი ამაცე უნდა გააკეთოს სწორება ესე იგი დასავლეთი გვეუნება რომ თქვენ უნდა მისეთ ხმა აი ამ პლანკეშა გირჩელებს აი ამ ბოდიშ და სოდომისტებს აი ამ ნიკუტა გვარამიას რომელიც არის ხაზზე მოძალად სამარცხვინო არა აი მართლა აი როგორ უნდა ვილაპარაკოთ საერთოდ მომავალზე რომ ესე იგი წენიან იმას არავა აი ესენი ამაცე გააკეთე და თუ ვინმე რაღაცა პატრიოტული სულისკვეთების ქონი არის იმას ჩაახშობენ ჩვენ ფული არ აგვაქვს დღეს აპარტეიდია ნამდვილი გესმის პატრიოტული ძალები უნდა მოკლა გაანადგურონ და ამათ უნდა ასპარეზი მისცე ხდები შემოგვერთი ძალიან ბევრი უნდა გავხდეთო სადნა შევერდე ეს კაფეში ვერჯდება ის სცემე რომ თვალეჭალურჯებული ყავის დალევას არ აცდია მე კიდე ღმერთმა დაგვიფაროს რომ იმდენი იყვიყო იყვნენ კათმები ამ ქვეყანაში რომ ამათ საკრე იმაში ეს საქართველოსში შევიდეს ამდენი ხალხი. აი ეს ხო არის უბრალოდ რაღაცისთვის გაკეთებული რომ არ ვიცი ალბათ ერთმანეთი რომ ჩაძირონ ხელი შეუშალონ, ვაიმე რომელი ერთი შემოხაზო და ბოლო-ბოლო არც ერთ ხმარ დარჩეს. აი სისულელია ქუჩაში ვერ გამოსულა. ქუჩაში ორი კაცი რო დგას, მესამე იმალებიან რომ ვინმე მარ ჩაარტყას და არ ჩაათხლიშოს თავში რაღაცა. რას რა პარტია უნდა გააკეთო ამათთან ვინ უნდა დადგეს? ამათა რო დადგება ის მერე ხალხში როგორ უნდა გამოჩდეს? მე წარმოდგენა არ მაქვს, ნუ აი მატრაბაზობა ეს ყველაფერი და ეს მელიაც ახლა რა რის იმედი აქვს, ის იმედი აქვს სად ჩადის? სად გინდა რომ ეს გავიდეს ახლა და საარჩევნო ის წინა საარჩევნო ის ჩაატაროს ახლა მე არ ვიცი რა აი ძალიან სასაცილოა ეს ყველაფერი და თან როგორი დიდი ამბით გამოვიდნენ და გვიცხადებენ რომ გააკეთეს ორმა სისულელე ახლა თქვენ ხალხში ჯერ იმაზე იზრუნეთ კაფეში ეგევა როგორმე შეხვიდე და სადმე ისე მშვიდად დაჯდეთ რომ ყავა დალეთ ვინმე ჭიქარ გადაგაყლაპოთ რა არა ესენი ბოდიში გარდა მაგ ყველაფრისა არიან კიდე იცით არის აი მორალურად ზნეობრივად ამორალური აი ყველანაირად ნიწახვდარი ადამიანები ხო აი რა არის ახლა მე აი არ ვიცი ახლა ეგიქით არის ეს შაპიტო ცირკი შაპიტო წარმოდი აი რა ხალხი ხაბეიშვილი ტრაკ შარვალჩახტილი ესა ბოდიში და ეს მეპირფალოსე გირჩელი აი ვინ ესე იგი დასავლეთი ეხა ვიღაცა იტყვის რომ ნუ აი უკეთესი უკეთესები არ არის აბა ვიზე გააკეთებენ არის ლობჯარია რომელიც ეზიზღება ყველა დასავლეთი გვეურება რომ აი ამ ნაძირლებს აი ქართველების ტრებს ესე იგი აკეთებს აქცენტს ამათ ყავთ ყველას ერთი პატრონი ერთი პატრონი და თუ გვახსოვს და ეს ძალიან აი უმოკლეს ხანში იყო აგი გვარამიამ შემოერა მთლიანად ესე იგი მთელი ეს თავისი საკუ ესე კურატორები და ფაქტიურად მიიღო მან ინსტრუქტაჟი და შესაბამისად ჩამოვიდა უკვე საქართველოში და დაიწყო უკვე მომზადება. ესენი არიან ახლა ერთი პატრონის ქვეშ არიან, ნაციონალური მოძრაობა გაიშალა უკვე. დესანტი გაშალეს და შესაბამისად ახლა მათ უნდათ ესე გაშლილ ფონზე დაიწყონ მოქმედება და საქართველოში დაიწყონ რევოლუცია, ხო? თუ ახლა გვარამია ვინ არის კაცო ახლა ნახეთ გამოდის სიტყვით და ამბობს რომ ისაო წარსულს ჩვენ და რა წარსულს გვარამიას წარსული როგორ უნდა დაიწყოს საქართველო მერე მითხარით. გვარამია წარსული რომელიც იყო ეს გენპროკურორი იყო და რომელმაც ესე იგი ტელეიმედი დაარბია რომელმაც ესე იგი ამდონი პატიმარი ციხეში გამოკეტა და ეხლა უნდა დაივიწყოს საქართველოს მოსახლეობამ ამ ქათმისისა წარსული ა და ახლა უნდა ესე იგი დახუჭოს თვალები ამ იმ ადამიანებმა რომელი ადამიანებიც მან ესეთი სიმწვით ტრუბაში ატარა და ეხლა უნდა დავივიწყო ჩვენ ეს ყველაფერი და ეხლა მოგვევლინა გვარამია და ეხლა მოგვევიდა ეს საქმეა ეს ფელი ნაც საქათმეთი საქართველოს ხსნელად როცა საქართველოს სისხლში აწურავეს ამათმა სისხლში აბანავეს საქართველო და ქართველი ხალხი ესე იგი მათრახის ქვეშ ყავდათ ამათ და ეხლა უნდა დავივიწყოთ ეს ყველაფერი მაგრამ კიდევ ვიმეორებ ეს არის მზადება იმისათვის რომ საქართველოსი არიონ ესენი სხვანაირად ვერ მოვლენ ხელისუფლებაში ამათ საქართველოს მოსახლეობა ხმას არ მიიწევს იმიტომ რომ ესენი არიან არარაობა და საქართველოს მოსახლეობა არარაობა არ არის რომ არარაობას მიიწევს ხმა და საქართველოს მოსახლეობა გააკეთებს სწორ არჩევანს და იმ სწორი არჩევნის საფუძველზე გაიყვანს სამშვიდობოზე ამ ქვეყანას და აი ამ საქართველოს ეთქლა სამუდამოდ მართლაც შევარდება ამ იმ საქართველოს ისეთი დიდი მელა რომელიც მელაც უყურას და ამტროს კისრებს და ფაქტურად ჩამოაცილებს ამ პოლიტიკურ ველ საქართველოში და დაისვებს ეთქლა სამუდამოდ საქართველო როგორ შეიძლება ამათი კვლავ პოლიტიკაში დაბრუნება როგორ შეიძლება ამათი კვლავ პარლამენტში შესვლა
და როგორ შეიძლება ესენი დღეს გამოდიოდნენ და ქართველ ხალხს მოძღვნავდნენ და საქართველოს მოსახლეობას ეუბნებოდნენ რომ ჩვენ მოვიყვანთ ამ ქვეყანაში მშვიდობას და ჩვენ ავაშენებთ ამ ქვეყანას და ჩვენ გავიყვანთ სამშვიდობის ამ ქვეყანას. ერთხელ იყავით და დაანგრიეთ ეს ქვეყანა და ერთხელ იყავით და დაღუპეთ ეს ქვეყანა. და ერთხელ იყავით და ქართველი ხალხის სისხლში აბანავეთ. და კიდევ გინათ ეს თქვენ? გასაგებია, აი ხა კარასინი არ კეთებს განცხადებას აქ ძვირფასო ტელემაყურებლებო, რომ ესე იგი დადებითი შედეგები, რომლებსაც ბოლო 11 წლის განმავლობაში მივახციეთ არაფორმალური დიალოგის ფარგლებში საქართველოს პრემიერ-მინისტრის სპეციალურ წარმომადგენელთან ზურაბ აბაშიძესთან შეხვედრებზე კვლავ მოთხოვნადი იქნება. გიორგი ჩაქაჯაიას დანიშნვის პირობებშიც დარწმუნებული ვარ, რომ ეს მიღწევები კვლავ მოთხოვნადი იქნება. რუსეთი პრაგმატული დიალოგი და ქართულ პარტნიორებთან სრულფასოვანი ურთიერთსასარგებლო თანამშრომლობის დაბრუნებით დაინტერესებულია, თქვა კარასინმა. ესე იგი, მე არ ვიცი ახლა, აი ხშირად ვსმენია, რომ აი რუსეთთან დიალოგს აზრი არ აქვს, რომ არაფერი არ გამოვა, რომ ესე იგი ეს წყლის ნაყვა და მაინტერესებს, აი ალტერნატივას რას გვთავაზობთ? აი რუსეთს არ დაველაპარაკო და რა ვქნათ? ესე ვიჯდეთ სირაქლებას პოზაში, უყუროთ ამ დასავლეთს, დასავლეთის ეს ნებასურვილი ყველა შევასრულოთ და ესე იგი აი ბოდიში და მთელი ქვეყანა გააიმას გავაცისფეროთ. ეხლა აღერ გვეუბნებიან რომ გვარამია, იმიტომ აკეთებენ სწორებას რომ გვარამია რომ იქნება ბოდიში. კაცმა ოფიციალურად თქვა, მეო იმნაირი ვარო, იმიტომ რომ ხელი ჩემია, ფეხი ჩემიაო და თუ გამოაქვეყნებენ არამცხენიაო ხო და ეს იქნება პირველი არატრადიციული ორიენტაციის მქონე პიროვნება, რომელიცაც ესე იგი ეყოლება ხელისუფლებაში რაღაც მოწირავე პოზიციაზე. და მე ვერ გავიგე ეს გზა ავირჩიოთ. მე კიდე ერთხელ ვიძახი, კი რუსეთთან არ არის რთული ვიღაცას მე რო ლაპარაკობ დიალოგი, ამათ რა გონია? იცი, ჩავა იქა ის რა ქვია პრემიერი და იმ წუთასვე აფხაზეთ სამაჩაბლოს ესე შეგვიხვევენ და გამოგვატანენ იქა უკან. ვინ თქვა ეს რო ადვილი იქნება მოლაპარაკება და ვინ თქვა რო იქ ჩვენ მტრები და მოწინააღმდეგეები არ აკვავს? ყველა ის ჩვენი მეზობელი ქვეყანა იმას ცდილობს რომ ჩვენ არ დაველაპარაკოთ, იმიტომ რომ ის პოზიციები რაც ჩვენ გქონდა, ეხა იმათმა დაიკავეს რა. და ამიტომ რაღაცა ეხლა ამიტომ უნდა შეიცვალოს ეს და დავიწყოთ ეხლა რამდენი მოწოდება უნდა გაკეთდეს კიდე. აგერ ამბობს კაცი რომ მოთხოვნადი დარჩება, მოლაპარაკება საქართველოსთან იმედი გვაქვს და ეს მოთხოვნა არის ნამდვილად და ჯობია რომ ყველასთვის ჯობია, ჩვენი ქვეყნისთვის უპირველესად ჯობია რა. მართლა ისე მიდის თელსოფლიოში საქმე და ისეთი ვითარებაა რომ მართლა ჯობია რომ რუსული ქოლგის ქვეშ რაღაცნაირად დავიმკვიდროთ, რომ გარკვეული ადგილი აქ არავინ არ ლაპარაკობს იმაზე, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ ვიღაცის მონები, გუბერნია, როგორც ამას წამოგვაძახებენ ხოლმე და ამაზე ბევრს გვესაუბრებიან. ესე არ არის, რუსეთი აღარც თვითონ აღარ აპირებს რომ დოტაციაზე და ასე შემდეგ ქვეყნები აიყვანოს, ყველას თავისი დამოუკიდებლობა აქვს, ყველას თავისი ცხოვრება აქვს, ასე ფიქრობს რუსეთიც დღეს და არავის ცხოვრებაში არ ცდილობს რომ ჩაერიოს, უბრალოდ ამბობს იმას რომ ჩემს ღობესთან ნატო არ დავინახო და აი ეს არის გასაკეთებელი, ჩვენ უნდა ჩავიდეთ, ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ, ჩვენ აღარა გვაქვს იმის ფუფუნება რომ რაღაცა აქ რაღაც პოზაში ვიდგეთ და ზემოდან ვუყუროთ ვინმეს. ამიტომ ჯობია რომ ჩავიდეთ მოსკოვში და დავილაპარაკოთ, როგორც ბატონიკა ამბობს, ეს არ იქნება მარტივი პროცესი. აქ არავის არ აქვს იმის ილუზია რომ ჩვენ ჩავალ და ვიღაცა ფიანდაზებს დაგვიგებს იქ და აბა თქვენ როგორც გინდათ ქართველებო, თქვენ ოღონდ თქვით და ისე იქნება ყველაფერიო, მაგრამ რაღაცა ნაბიჯები გადასადგმელია, რაღაცა გადაწყვეტილება მისაღებია. ყოველ შემთხვევაში პირველ რიგში მისაღებია გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით, რომ უნდა ჩავიდნენ. მერე უკვე ხალხიც მზად არის ამისთვის, ხალხსაც უნდა აუხსნათ, არავინ ამის გამო არავის არ გაკიცხავს. თუ კი შეიძლება წახვიდე ყველგან და მოისმინო ყველაფერი, ჩამოიტანო ყველა დირექტივა, გააკეთო ყველაფერი, რასაც გეუბნებიან დანარჩენი სამყაროდან, რატო არ შეიძლება რომ ამბავი ჩამოვიტანოთ რუსეთიდანაც? რა უნდათ ჩვენგან, რას გთხოვენ, რა უნდა გავაკეთოთ და რა პირობებს გთავაზობენ ისინი? ამ ფაქტია რომ მოლაპარაკებაზე გვეძახიან, მე მივატოვე ამის დათვლა სხვათა შორის, მაგრამ თავდაპირველად 9
ზუსტად 9 მარტვა დავითვალე და მე დავანებე თავი პუტინისგან, რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტისგან შემოთვლა, რომ საქართველოს დაველაპარაკები და ამის სურვილი ბევრჯერ გამოთქვა. თუმცა აქედან არაფერი საპასუხო არ ყოფილა. მაგრამ მაინც იცით, შეიძლება ახლა ამაზე დიდი ამბავი, მე არ მეშინია ამას რომ ვამბობ. შეიძლება მოყვეს ამას მთელი ამბები, მაგრამ მე მზად ვარ ამ ყველაფრისთვის და მაინც თვლი, აი, სუ რომ აწამონ და მომკლან, მაინც თვლი, რომ რუსეთ ჩვენ უნდა დაველაპარაკოთ. იმიტომ რომ ის ჩვენი მეზობელია, ის ვერსად ვერ წავა და ვერ წავართ ვერც ჩვენ ვერსად. რუსეთს უნდა დაველაპარაკოთ, ამას ალტერნატივა არ გააჩნია. ჩვენ ახლა დასასრულისკენ მივდივარ და მე ერთი რამე მინდა ვთქვა. აი ტვინგაყინულები რო ლაპარაკობენ იმის შესახებ, რომ აი ნატოს კენ სტრაფაო და ბაზებიო აქ ვარისო უსაფრთხოების ქოლგაო. რა როგორც კი ჯერ მაგას ვერც გაბედავენ მაგის გაკეთებას, მაგრამ აი როდე აი რა ჟამსაც აქ ნატოს დროშა აფრიალდება, აი იმ მომენტში განადგურდება საქართველო. ეს თქვენ თუ გონიათ, ეხა უკრაინა კიდე იცით რა არის, ერთი ერია და კიდე რაღაცნაირად ელოლიავებიან და სხვათა შორის ეგ თქვა კიდევაც იმან, რა ქვია, არა, იმან თქვა კაცო, რა ქვია, ზახაროვამ თქვა და სიმონიანმაც თქვა, რომ ჩვენ ქართველებთანო სხვაგვარად ვიმოქმედებთ. ეგენი სლავები არიან და კიდე რაღაცა ისა და ქართველებს არ დაინდობენ ეგენი. და თქვენ და უსაფრთხოების ქოლგა, თქვენ იდიოტებო, თქვენ და მე გითხარით 1000 უსაფრთხოების ქოლგა საქართველოსთვის არის რუსეთთან ურთიერთობა და ნატო. და ის სულელური ლაპარაკი კიდე ვიღაცას რო ეშინია რო არ მე არ მომაწეპო ნიანლიკი რო მე არც რუსეთი არც ამერიკა არც ის არა ბიძიკო ეხლა შენ ეხლავი იმის მარტო მისი მარტო საგარეო პოლიტიკის გახორციელებას მოგცებს ვინმე რა მაშინ ის ჩვენი წინაპრები იდიოტები ყოფილან რო ხან ერთ მეფეს იმაშვებოდნენ ეკედლებოდნენ ხან მეორე მეფეს იქ იმაში და აიცი ასე გალია სიცოცხლე რა აი ესენი არიან იდიოტები, რომ თურმე ნატოს ბაზა ყოფილა საქართველოს უსაფრთხოებად. აი მე შეკითხვას უსვამ ამ ნატოელებს და პროამერიკელებს. ერთი, აი მე გეკითხებით. ჯერეთი ავიღოთ და მართლაც სასწაული მოხდა და დადგა ნატოს ბაზები საქართველოს. პირველი სამიზნე უკვე ხდება რუსეთის. პირველი სამიზნე, სამხედრო სამიზნე არის რუსეთის. მერე მეორე როგორ უნდა შეინახო სამხედრო ბაზა საქართველოს ტერიტორიაზე, მე მაინტერესებს ერთი. აი ავიღოთ, ამერიკული სამხედრო ბაზა როგორ უნდა შეინახო საქართველოს ტერიტორიაზე. მასში დება ლოჯისტიკა, ხო? საიდან ერთი გეკითხებით. საზღვაო ეკვატორიას რუსები აკონტროლებენ. საჰაერო სიცოცხლეს რუსები აკონტროლებენ. ხმელეთზე საიდან უნდა მოხდეს მათი აღჭურვა და მომარაგება გეკითხებით და რა სისულელეებს საუბრობთ და რა ესე იგი რაღაც სისულელური გათვლები გაქვთ, რომ ესე იგი ამერიკული ბაზები და ნატოს ბაზები დადგება საქართველოში. ვერასდროს ვერ დადგება ვერც ამერიკული და ვერც ნატოს ბაზები საქართველოში, რადგან პირველ რიგში მათ არ ექნება საშუალება იმის, რომ მთლიანობაში მოხდეს ამ ბაზების აღჭურვა და შენახვა, რომ შეუძლებელი არის. დიდი მადლობა მინდა გითხრათ სვირფასო სტუმრებო. დღეს ძალიან ბევრი ადამიანი გვადევნებდა თვალყურს და მე მინდა ყველას მადლობა გითხრათ, იმიტომ რომ თქვენი თხმა, თქვენი მხარდაჭერა, რა თქმა უნდა, ჩვენთვის არის პატივსაცემი და საპატივცემულო და ერთი რამე უნდა იცოდეთ, რომ დღეს სწორედ აი ეს რაც დაისვა თემა, აი ესე დგას საქართველოში და ჩვენი ქვეყნის, ან იქით უნდა წავიდეთ, ან აქით. მესამე გზა არ არსებობს. ეხლა მეც კი მინდა რომ საქართველოს ისე იყოს აწყობილი და ისე ვიყო ჩვენ რომ ჩვენ თვითონ გავსაზროთ პოლიტიკა, მაგრამ პატარა ერების ხვედრი ეს არის. პატარა სახელმწიფოს ხვედრი ეს არის რომ ან უნდა იქით წახვიდე, ან აქით უნდა წამოხ. სხვა გზა არ აქვს. და ვინც ამას ვერ ხვდება, ის არის ნუ მოღალატე და იმასთან ლაპარაკიც შეუძლებელია. ეკა ნასყიდაშვილი ანალიტიკოსი იყო ჩვენი განაცემის სტუმარი, გენერალ-მაიორი ბატონი ტრისტან წითელაშვილი. ჩვენ ამით დაგემშვიდობებით, ხვალ შევხვდებით ერთმანეთს საღამოს 9:00-ზე, კარგად ბრძანდებოდეთ.